Ენებისთვის. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემის გენერალური სპონსორია ავტობანი. გადაცემის გენერალური სპონსორია გასლენდი. გადაცემის გენერალური სპონსორია სფერო ჰოლდინგი. გადაცემის წარმოდგენია ცინკოვიდი იმუნო, თუთიის, D3 და C ვიტამინების კომბინაცია. ცინკოვიდი იმუნო, ძლიერი იმუნიტეტი, წარმოებულია წლის სექტემბრის მდგომარეობით კომერციული ბანკების საუბარია 14 ფინანსური ინსტიტუციის აქტივების მოცულობამ 68 მილიარდი ლარი შეადგინა. მატება წინა წელთან შედარებით საკმაოდ კოლოსალურია, აქედან გამომდინარე ბანკების აქტივები მთლიანი პორტფელი ზრდად განაგრძობს. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გარდაისახება კვარტალურ მატებაშიც და რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით ძალიან კარგად რომ ეკონომიკაში წიწილებს წლის ბოლოს ითვლიან და ეს მაჩვენებელიც დარწმუნებული ვარ კომერციული ბანკებისთვის იქნება საკმაოდ პოზიტიური და მნიშვნელოვანი. მე სანდრო ვებხაძე ვარ, ეს გადაცემა კაპიტალია, დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ეს შენი კაპიტალია, დღევანდელ გამოშვებაში ნახავთ. გურამ მელქაძე და კაპიტალ ნიუსი. ასევე ავტობანის რუბრიკა. ბაკურ ხუნდაძე, გიორგი ჯღარკავა, ტრანსლაივის პრეზენტაცია. კაპიტალ რეგიონი ედიშერ ჯობავა რუსუდან ქვარცხავას მასპინძელი იქნება, ხოლო იგორ აფციაურს ბრენდან სობი ესტუმრება. საინტერესო საქმიანი 2 საათი გელით წინ, სხვათა შორის ანონსში კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვანი კომპონენტი ვერ მოხდა, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ძალიან დატვირთული და საინტერესო გადაცემა არ იქნება დღეს, რა თქმა უნდა, საქმიანი 2 საათი გელით წინ დივერსიფიცირებული საინტერესო თემებით. ახლა უკვე პირდაპირ ეთერში კაპიტალ ნიუსის ტიხარი გავა, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ბიზნეს რეპორტიორი გურამ მელქაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. გურამ დღემშვიდობის, დიდი მადლობა შენი დროისთვის. მოკლედ, რა მოგვიმზადე დღეს? ასეთი კითხვით გამოვალ შენთან. ძალიან საინტერესო ნიუსები. პირველ რიგში მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს და დავუწყებ დღეს მთავარი ბიზნეს და ეკონომიკური სიახლეების განხილვას. 2022 წლის 25 ოქტომბერს ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე ჯამში 90 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 5 წლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. აუქციონში მონაწილეობა 3 კომერციულმა ბანკმა მიიღო. მოთხოვნილმა თანხამ 191 მილიონი ლარი შეადგინა. აღნიშნულ აუქციონზე მინიმალური საპროცენტო განაკვეთი 8.9%-ით განისაზღვრა, ხოლო საშუალო შეწონილმა კურსმა 9.2% შეადგინა. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. 2022 წლის სექტემბრისთვის მონაცემებით ადამიანების რაოდენობა, რომლებიც იღებდნენ თვიურ ხელფას 2021 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს 3.5%-ით აღემატება, ხოლო 2020 წლის ნიშნულს აღემატება 6.3%-ით. საინტერესო რომ 600 ლარამდე თვიურ ხელფას ადამიანთა 23% იღებს მატებას გულისხმობ 2021 წელთან შედარებით, 2400 ლარზე მეტ ხელფას 2021 წელთან შედარებით 18.3%
ხელფასების 3% მეტი ადამიანი იღებს, ხოლო 9600 ლარზე მეტ თვიურ ხელფასს 2021 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მოსახლეობის 34.8% იღებს. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. 2022 წლის 9 თვეში ქართული საბარათე ინსტრუმენტებით საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ ჯამში სულ განხორციელდა 474 მილიონზე მეტი ოპერაცია, თანხმობრივად ეს ყველაფერი შეადგენს 41 მილიარდ 500 მილიონ ლარს. აქვე გეტყვით, რომ შარშან 374 მილიონი ოპერაცია განხორციელდა, თანხამ კი 23 მილიარდ 600 მილიონი ლარი შეადგინა. აქვე გეტყვით, რომ ქვეყნის შიგნით განხორციელდა თითქმის 37 მილიარდი ლარის ოპერაცია და აღნიშნული მაჩვენებელი 7 მილიარდ 800 მილიონი ლარით აღემატება წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს. რაც შეეხება ქვეყნის გარეთ ქართული ბარათებით განხორციელებულ ტრანზაქციებს, მათმა მოცულობამ 3 მილიარდ 800 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 2021 წლის მაჩვენებელს თითქმის 91%-ით აღემატება, რაც თანხმობრივად შეადგენს მილიარდ 700 მილიონ ლარს. გადავიდეთ საინტერესო თემაზე. საქართველოს ადამიანური კაპიტალის პროგრამის შეფასების მიზნით საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მსოფლიო ბანკის ადამიანური კაპიტალის განვითარების ჯგუფი ეწვია და შეხვედრაზე მხარეება ისაუბრეს აღნიშნული პროგრამის მიმდინარეობაზე და სხვადასხვა სახის სოციალური სისტემის გაძლიერების გაჯანსაღების მიმართულებით. საინტერესოა, რომ მსოფლიო ბანკის მიერ დადებითად შეფასდა სამინისტროს მიერ გაწეული სამუშაო და მხარეებმა გამოთქვეს მზაობა და დაადასტურეს ის ინფორმაციაც, რომ ისინი სამომავლოდ აქტიურად განაგზობენ აღნიშნული მიმართულებით მჭიდრო ურთიერთობებს და განახორციელებენ სხვადასხვა სახის სოციალურ პროექტებსაც. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, რომელიც უკავშირდება ტურიზმს და უფრო კონკრეტულად საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაციის ორგანიზებითა და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების მხარდაჭერით რაჭა ლეჩხუმში გასტრონომიული ტური გაიმართა. აღნიშნულ ტურში მონაწილეობას იღებდნენ ტუროპერატორები, ჟურნალისტები და ფოტოგრაფები და ტურის ტური შედგებოდა 20-მდე მედიის წარმომადგენლისგან და რომლებიც ეწვიან ამბროლაურსა და ცაგერის მუნიციპალიტეტებს. ტურის ფარგლებში მოეწყო ადგილობრივი კერძების მასტერკლასი, ასევე ტუროპერატორებმა და მედიის წარმომადგენლები ეწვიდნენ ერთ მუზეუმსა და მოინახულეს ასევე ღვირიშის ჩანჩქერი, ესეთი სახელწოდება აქვს. აქვე გეტყვით, რომ აღნიშნული გასტროტურის მიზანს წარმოადგენს ადგილობრივი რეგიონის კერძების პოპულარიზაცია, ასევე მეწარმეების ხელშეწყობა და შიდა და საერთაშორისო მოგზაურების ნაკადის გაზრდა რეგიონში, რაც ზაფხულმაც დაადასტურა, ვინაიდან აქვე გეტყვით, რომ ზაფხულში რაჭის რეგიონი განსაკუთრებით დახუნცული იყო ტურისტების მიმართულებით და ჭარბობდნენ, მაინც უნდა ითქვას, ქართველი ადგილობრივი რეზიდენტები. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, რომელიც ავიაციას ეხება და ვიზე არის გენერალური დირექტორის ჯოზეფ ვარადის განმარტებით, კომპანია გეგმავს უახლოეს პერიოდში ქუთაისის აეროპორტში განათავსოს მესამე ხომალდი, მაგრამ ეს ყველაფერი დამოკიდებულია ისევ და ისევ ხარჯებთან, როგორც გენერალური დირექტორი განმარტავს, მსოფლიო ბაზარზე განსაკუთრებით მოიმატა საწვავის ფასმა, რაც ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორია და იმის გათვალისწინებთ, რომ საქართველო ცოტა მოშორებით იმყოფება ევროპის სხვადასხვა ლოკაციიდან, უფრო ძვირიჯდება ამა თუ იმ ფრენის და რეისის განხორციელება, როგორც ჯოზეფ ვარადი აცხადებს, კომპანია მაქსიმალურად მუშაობს, რათა მესამე ხომალდის დამატება რაც შეიძლება მალე მოხდეს. აქვე გეტყვით, რომ ვიზიარი ქუთაისში ორი ბაზირებული ხომალდით არის წარმოდგენილი, რომლებიც აგვისტოში დაბრუნდა ქუთაისის აეროპორტში და ისინი პირდაპირ ავიარეისებს ახორციელებენ ესტონეთის დედაქალაქ ტალინისა და საფრანგეთის დედაქალაქ პარიზის მიმართულებით. და გადავიდეთ დღეისთვის ბოლოს საკითხზე, რომელიც უკვე სოფლის მეურნეობას უკავშირდება, უფრო კონკრეტულად კი ორი კვირის წინ კარტოფილის საბითუმო ფასმა საქართველოში რეკორდულად მაღალ ნიშნულს მიაღწია და 1 კილოგრამის ღირებულება ლარსა და 70 თეთრს შეადგენს. საინტერესოა, რომ წლის პირველი 9 თვის განმავლობაში საქართველომ 1300 ტონა კარტოფილი შეიძინა, რაც უკანასკნელი 9 წლის განმავლობაში რეკორდული მაჩვენებელი, ყველაზე დაბალი მაჩვენებელი აღმოჩნდა. ოფიციალური მონაცემებით ივლისიდან სექტემბრამდე იმპორტი საერთოდ არ განხორციელებულა, რაც ესეც იშვიათი მოვლენაა და აქვე აღნიშნავ, რომ რამდენიმე დაინტერესებული მხარე პროგნოზს გამოთქვამს, რომ თურქეთშიც არ არის წლეულს კარგი მოსავალი კარტოფილისა, რამაც შეამცირა კიდეც ქვეყანაში კარტოფილის იმპორტი. როგორც ცნობილი ხდება, საქართველო მუშაობს ალტერნატიული ბაზრის მოძიებაზე, რადგან არ იყოს სრულად დამოკიდებული თურქეთზე და ამ მიმართულებით უკვე გამოიკვეთა ორი სტრატეგიული პარტნიორი და სახელდება ისრაელისა და ეგვიპტის სახელმწიფოები, მაგრამ როგორც აღნიშნავენ, ამ მიმართულებით ხარჯების ტრანსპორტირება განსაკუთრებით გაიზრდება და თუ რა სიახლეები იქნება აღნიშნულთან მიმართებაში, ამას ჩვენ რა თქმა უნდა ეტაპობრივად აუცილებლად მოვგაცნით, ვინც ამ სოფლის მეურნეობის საკითხით არის დაინტერესებული.
დაინტერესებული? ძალიან ხშირად ეხები ხოლმე შენს საინფორმაციო კოლაჟში სოფლის მეურნეობის პროდუქტებს, განსაკუთრებით კარტოფილს, ალბათ გიყვარს კარტოფილი, შესაბამისად. და მე აქვე ეჭვი მიჩნდება, რომ შენ სპეციალურად ამთხევ ხოლმე ავიაციის თემებს იმ დღეს, როდესაც იგორ აფციაური არის ჩვენთან ერთად, აქედან გამომდინარე, მათ შორის ამ თემასაც ჩვენ გარკვეულწილად შევეხებით დღევანდელ დისკუსიაში. დიდი მადლობა გურამ, ტრადიციულად საინტერესო სიახლეებისთვის და საინტერესო ბიზნეს ნიუსებისთვის, რომელიც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია იმისთვის, რომ ჩვენმა მრავალრიცხოვანმა საქმიანმა პუბლიკამ დაგეგმოს მათი საქმიანი დღე. მადლობა შენამისთვის. მადლობა. გურამ მელქაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, განვაგრძობთ გამოშვებას და ახლა უკვე შემოგვიერთდება იგორ აფციაური, ძალიან საინტერესო სტუმრით. მაგრამ მანამდე იგორს მივესალმები, გთხოვ იგორ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ შენი დროისთვის. მოგესალმები სანდრო. და მოკლედ ესე იგი კიდევ ერთხელ ვიძახი რომ აი რა ვიცი, კალიბრი თვითონ შენი ბლოგის და შენი რუბრიკის არის ძალიან მაღალი და შესაბამისად აი მე ყოველთვის ვიძახი ხოლმე რომ აი თითოეული თემა ხო რაც ჩვენ გადაცემაში ვეხებით დაწყებული ავიაციით, დამთავრებული ღვინის ინდუსტრიით, არც ერთ სივრცეში, სატელევიზიო სივრცეში ასე პროფესიონალურად არ ხდება თემების გაშლა, როგორც აქ. ამიტომაც დიდი მადლობა შენ ამისთვის, რომ საავიაციო კომპონენტში გვანებიურებ და ესე ვთქვათ გვამარაგებ ასეთი კალიბრის სტუმრები, თუნდაც ისეთი სტუმრით როგორც დღეს გყავს. კი, ტემპერატურას ნამდვილად ვწევთ ხოლმე ყოველ კვირას და ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს ჩვენ, რომელსაც ძალიან დიდი ხანი ველოდებოდი მე საქართველოში, როგორც იქნა ჩამოვიდა სამუშაო ვიზიტით და ძალიან მიხარია რომ გამონახა დრო და გვესტუმრა ჩვენ გადაცემაში. ეს არის ბატონი ბრენდენ სობიე, რომელიც არის ცნობილი გლობალურად, როგორც ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე ექსპერტი ავიაციის სფეროში, არის ანალიტიკოსი, არის კონსულტანტი და ამავე დროს მუშაობს აზიის განვითარების ბანკში, კარეკის პროგრამაში და კარეკში საქართველოს შედის და ფარავს რეგიონს და ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს გვექნება საშუალება უფრო დეტალურად გავისაუბროთ და გავეცნოთ. კი ბატონო, მოუწევთ ჩვენი სტუმარი, Mr. Brandon, please. Our pleasure to host you in our studio until live. So once again, thank you for your time, please. იგავთო. მოკლედ ესე იგი ძალიან საინტერესო მიმართულება იქნება. თან აზიის განვითარების ბანკი ახსენე, რომლის კონტრიბუციაც contribution of the ADB in Georgia is the hugest, and we definitely just appreciate of these kind of directions correctly by the finance structure and the aviation and so on, by the monetary and the ideological directions by the IDB's contributions in our country. So once again, thank you so much for your time and your correct contribution in our TV program. მოკლედ ესე იგი დავიწყოთ ჩვენი დისკუსია. მე კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადე ჩვენს ძირფას წარმომადგენელს. აღვნიშნე აზიის განვითარების ბანკის უმნიშვნელოვანესი კონტრიბუცია ჩვენი ქვეყნისთვის, როგორც ფინანსურ, ასევე იდეოლოგიურ კომპონენტში და სხვათა შორის აზიის განვითარების ბანკზე ჩვენ არასდროს არ გვისაუბრია ავიაციის ჭრილში. ამიტომაც მე მგონია რომ დღეს განსაკუთრებით ძალიან საინტერესო საუბარი იქნება. კარგი, დავიწყებ მაშინ და მე პარალელურ რეჟიმში გავაკეთებ თარგმანს. So, Mr. Brandon, once again it's so great to see you finally in Georgia. Thank you very much for taking your time to attend our show. And basically, I just want to ask you regarding globally, how do you see how fast is the aviation recovery globally, and especially in your region where you're currently based in Singapore, in Southeast Asia? And despite of still a lot of challenges there in the sector, the record prices on the fuel. We had inflation, which is getting a little bit better, but still double digits mostly everywhere. And we had so many shortages in both in human resources and in aircrafts and so on. So despite of all of that, how fast is the recovery globally in your region? Yes, please. So that I will translate it both. Yes. Yeah, the recovery has been quite rapid this year, a lot faster than anticipated at the beginning of the year, as things have opened up quite nicely, particularly globally. Obviously, Asia is still behind the global recovery because markets like China are still closed, and markets like Japan, Hong Kong, and Taiwan are just opening now for the first time. Globally, international traffic is about 75 or 80% recovered, so it's only down 20-25% compared to 2019, based on the latest few months figures. So that's quite a good achievement. But in Asia, the market is only about 45 to 50% recovered. Overall in Asia, of course, in China and in North Asia, it's much less. In Southeast Asia, it's about 50% recovered.
But in other parts of Asia Pacific, like South Asia, it's almost fully recovered, and in Central Asia, it's actually fully recovered as well. So it's there is a very large variation in the recovery rate depending on even the region of Asia Pacific or the region of the world that you're in, based on when things reopened. მოგლეთ იგორის კითხვა და ჩვენი პატრიცემული სტუმრის პასუხი მდგომარეობდა შემდეგში. იგორის კითხვა იყო, რამდენად მოხდა იგივე აღდგენა პოსტპანდემიურ პერიოდში საავიაციო მიმართულებების გარკვეული გარემოებებიდან გამომდინარე, მათ შორის იგივე საწვავის ფასების დინამიკა, ადამიანური რესურსის კომპონენტი, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გამოცდილების გაზიარება აზიური კომპონენტის, სინგაპური, სადაც ჩვენი პატრიცემული სტუმარი ახორციელებს ძირითად ოპერირებას, რა სურათია დღესდღეობით იქ და შესაბამისად ამ ჭრილში როგორია ერთიანი საავიაციო ტრენდი, რაზეც ბატონი ბრენდანის პასუხი მდგომარეობდა იმაში, რომ რეგიონების და მიხედვით მიმდინარეობს აღდგენის პროცესი. ჩინეთში ამ შემთხვევაში დაახლოებით 50% არის აღდგენილი, აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებში დაახლოებით 75-დან 80%-მდე მოხდა აღდგენის დინამიკის შენარჩუნება და ეს ტრენდი უკვე პოსტპანდემიურ პერიოდში გრძელდება და უკვე მოხდება სრული დაფარვა და აღდგენის დინამიკის განხორციელება საბოლოო ჯამში. მაგის იმედი გვაქვს და საერთოდ იმის იმედი გვაქვს, რომ წლის ბოლოს ასე თუ ისე დამთავრდება ეს პანდემია და იმ რეგიონებში, სადაც კიდე დარჩენილი არის გარკვეული პრობლემები, ადრე თუ გვიან ისიც მოგვარდება. ამიტომ ამის დიდი იმედი გვაქვს. So Brandon, you as a senior aviation specialist for the Asian Development Bank, and I know you work specifically now on the CAREC program, and for our viewers, CAREC is basically an organization which works in transport. It unites 11 countries, including Georgia, so this is mostly Central Asian countries, Georgia, Azerbaijan, and China, Afghanistan, and Pakistan. So very important region for us because it's basically our regional, let's say, neighbors. Yes. Under that capacity, how is the situation among the CAREC countries in the CAREC region, and where Georgia stands there at this point? Yeah, so in the CAREC region, which is this kind of broader Central Asia Caucasus region that's administered under the Asian Development Bank, there is a very good, very rapid actually recovery in aviation relative to the rest of the world. Like I was saying before, at the moment it's 75-80% recovery in terms of international traffic globally, only 50% in Asia. But in this CAREC region, it is fully recovered. In fact, overall it's 102%. And I was just in Almaty last week giving a presentation on the aviation sector for CAREC as part of the annual CAREC Transportation Conference, which was attended by the member countries, including Georgia. And if you look at individually the countries, the most recovered countries are Tajikistan and Kyrgyzstan. The reason these countries are actually 50% above 2019 levels or 150% recovered. These countries are benefiting from a lot of Russia traffic at the moment because they are easy markets for Russia. But in terms of Russian carriers are still able to fly there and flying there in great frequency. If you look at some other countries like Uzbekistan and Kazakhstan, yes. Uzbekistan is also fully recovered. Kazakhstan is almost fully recovered. And then you have Georgia is almost fully recovered. Azerbaijan is fully recovered as well. But the biggest recovery rates are in these two countries, Tajikistan and Kyrgyzstan, but on a small base. But overall, the market is fully recovered. Georgia, of course, doesn't have flights to Russia, so it doesn't have quite the recovery rate of some of these other countries, but is actually 90 to 95% recovered now. Just based on all the other services. And I should point out that Russia is having a massive impact on all these markets. I mean, a lot of people think it's a negative impact, but there's actually a positive impact from an air transport perspective because those countries having flights to Russia, they become hubs for Russia because Russia has very limited flights now from the rest of the world due to the limitations and the sanctions. So Russians getting out of Russia are using these other markets as transit points. And even Georgia, even though they don't have flights to Russia, you have a lot of people crossing the border by land and then hopping on the flights in Georgia, which actually impacts, generates traffic here in Georgia and also is partly responsible for what are very high fares now because you have an imbalance in the market with more demand than capacity. This is globally speaking, but also in this region because actually there's a lot of pent-up demand and then you have this kind of unusual situation with Russia and that's
creating a lot of demand for flights from most of the airports in this region, which in turn leads to higher fares. Well, I suppose it's too much useful information for us, definitely, to be honest. მოკლედ ძალიან საინტერესო კითხვა დასვა იგორმა და ძალიან საინტერესო პასუხი გასცა ბატონმა ბრენდანმა. ანუ ძირითადში აზიის განვითარების ბანკის კონკრეტულად ეს კომპონენტი, რომელიც როგორც მივხვდი, მარტო ავიაციის მიმართულებას არ ფარავს, ეს არის სატრანსპორტო არის, მათ შორის ავიაცია და ეხლა უკვე ძალიან დიდ ყურადღებას უთმობენ ავიაციის სექტორს, იმიტომ რომ განსაკუთრებით პანდემიის და პოსტპანდემიის ეპოქაში, ასე ვთქვათ, ძალიან ერთ-ერთი წამყვანი ისე რაც იყო და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახდა, ამიტომ ძალიან დიდ დროს ეხა უთმობენ ავიაციის კომპონენტს. და 11 ქვეყანა, რომელიც გაერთიანებულია დღეს ამ მიმართულებაში, საბოლოო ჯამში ჩვენი პარტნიორი ქვეყნები, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნები, ძირითადად კითხვა მდგომარეობდა იმაში, როგორ ხდება ამ ქვეყნებში ძირითადად აღდგენის კოეფიციენტი, სად ზის რეალურად საქართველოს, სად ვართ და რა გვინდა რეალურად, სად მივდივართ და კი, როგორ პოზიციონირებას ვახორციელებთ და ძალიან საინტერესო პასუხი იყო ეხა ფორმირებული, რომ ამ შემთხვევაში ცენტრალური აზიის თითქმის ყველა ქვეყანაში, ტაჯიკეთი, უზბეკეთი, ყაზახეთი, ჩვენ გვაქვს გარკვეული აღდგენის დინამიკა, თითქმის დაახლოებით 102%-ით და მეტი. ხო, მაგათვე შეიძლება ითქვას, რომ ხო, ნუ დოტაციურიც არის ეს სიტუაცია, ხო, ნუ ძირითადად ეს რუსეთის გამო არის გამოწვეული, მაგრამ აი საქართველოს ნიუანსი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც მე ეხა დავაფიქსირე, 98% არის უკვე 95 აღდგენის დინამიკა. კიდე უფრო ასე ვთქვათ, მაღალი იქნებოდა ეს პროცენტი, რომ არა ომი უკრაინაში. ჩვენ ვიცით, რომ უკრაინის გამო ჩვენ დაახლოებით 12-14% დავკარგეთ დროებით ბაზრის და ეს რო არ ყოფილიყო, მე ვფიქრობ, ჩვენ უკვე თითქმის მივახლოვდებოდით იმ 2019 წლის დონეს. და მათ შორის იყო საუბარი პირდაპირ ფრენების კოეფიციენტის, იგივე რუსეთთან მიმართებაში და მათ შორის ცენტრალური აზიის ქვეყნებმა, რომლებმაც ეს ვთქვათ, აღდგენის დინამიკა დაწერეს, ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი არის, რომ რუსეთის ერთადერთი ადგილი, სადაც ვთქვათ, რუსეთს კიდე აქვს ასე ვთქვათ, წვდომა, ეს არის ძირითადად არც თუ ისე ბევრი ქვეყანა არის, მაგრამ განსაკუთრებით ცენტრალური აზიის ქვეყნები და მაგის ხარჯზეც თუ შეიძლება მაგათ ტურისტები დავარქვათ, მაგის ხარჯზეც არის აი ეს მონაცემები, რაც მათ ძალიან საინტერესო დინამიკა იყო და ძალიან საგულისხმო დინამიკა იყო, რაც ბატონმა ბრენდანმა ახსენა. So basically, I just said that our rate of recovery would have been a bit higher if not the war in Ukraine, because we lost about from 12 to 14% of the market due to the closure of the Ukrainian airspace. Basically, we had 3 airlines flying from Ukraine. Georgian Airways used to fly. So if not that, with our pace of recovery would have been a little bit higher. But apart from that, what we saw during COVID was actually a very fast development of Georgian Kazakhstan market, because we identified this so-called safe corridors, the safe bubbles, and one of the bubbles that we had was this very good opportunity that we seized with Kazakhstan, and we saw a very big development in terms of the markets and in terms of the airlines. Air Astana used to fly all 3 airports during the summer season. Too many of the low-cost Kazakhstan aviation companies are already based in Georgian market. And yes, but the new ones came in to fly Aristan. And how do you see this development further? Is this something that only happened during COVID, or can it develop further? And if we have any chance to develop in other CARIC countries like this markets, like we did with Kazakhstan, for example. Yeah, no, it is definitely going to be a permanent development. It's not temporary, but it was something that happened during COVID. And I should point out generally that even with the market almost fully recovered, there's a shift. So you have countries like Kazakhstan where the number of passengers coming from Kazakhstan is significantly higher than pre-COVID, and then you have places like the Ukraine, which unfortunately there's no passengers. But during COVID, there was a lot of different markets opened up because certain countries opened up earlier. There was change in travel patterns. The pandemic has had a massive implication on so many levels, obviously. Now, Kazakhstan is a great market that I'm glad you brought it up, because it's a market where there was always been a lot of opportunity for Georgia. It was relatively undeveloped, but Georgia is a very popular destination for the Kazakhs, and the Kazakhs are flying more and more now, and they have the income, and Georgia is really high on their list of places to go. It's also relatively close compared to, say, Europe or other places, because you can hop on a flight and come here in a weekend in a few hours.
very easily. And the big development was Fly Aristan, which is a low-cost carrier from Kazakhstan, which now has actually 3-4% of the total Georgia market. They're actually bigger than Georgian Airways. It's hard to imagine. Within a couple of months. Yes. So it's and they're operating from 4 points in Kazakhstan. Not Almaty. Almaty is still served by Air Astana, the main airline, but Fly Aristan is operating from the regional Astana and some of the regional cities into Kutaisi, where Kutaisi is very attractive to low-cost carriers because the fees are very low, and Kutaisi is virtually it is fully recovered. Because airlines like Fly Aristan have filled the void. Like, Wizz Air is still only has 2 aircraft rather than the normal 3, but there's other airlines like Fly Aristan which have launched into this market to fill some of that, the void, and as a result, Kutaisi is fully recovered. And there's going to be further growth there. I know Fly Aristan is looking at further developments in this market because it's been such a good market for them. And I think in other carrier countries, there's a lot of movement right now with Uzbekistan. Very limited services, mainly to Tashkent. But Uzbekistan Airways, I believe, could also launch into Kutaisi and also multiple destinations like Samarkand and Urgench rather than just Tashkent. And also Batumi has been launched from Tashkent as well. So that could be the next big market in carrier. მოდი მე პარალელურად გადავთარგმნი და შემდეგისთვის მე ესეთ იდეას გთავაზობ, რომ რეალურად როდესაც გვეყოლება უცხოენოვანი სტუმარი, მე პარალელურად გავალ სტუდიიდან და საეთეროდან მოვახდენ პარალელურ რეჟიმში თარგმნას, გაცილებით უფრო კომფორტული იქნება ჩვენი უფრო მეტი დრო გვექნება, რომ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხლა პარალელურ რეჟიმში თარგმნა ცოტა დროს გვაკარგინებს, იმდენად საინტერესო დისკუსია მიმდინარეობს. მოკლედ, იგორის კითხვა მდგომარეობდა იმაში, რომ რეალურად აღნიშნა მან კიდევ ერთხელ ეს პასაჟი, რომ არა კრიზისი რეალურად რუსეთ-უკრაინას შორის, დღეს ციფრები და პარამეტრები საავიაციო მიმართულებით გაცილებით უფრო შთამბეჭდავი იქნებოდა განსაკუთრებით საქართველოსთან მიმართებაში, იმიტომ რომ უკრაინის კრიზისმა ჩვენ გარკვეულწილად დაგვაკარგინა საკმაოდ სოლიდური დივიდენდები და მათ შორის საავიაციო პარამეტრები. შემდეგი ნაწილი უკვე ყაზახეთის ბაზარს ეხებოდა და რამდენიმე დაბალბიუჯეტიანი ყაზახური ავიაკომპანია, მათ შორის Fly Astana და Air Aristani, რომლებიც საქართველოში დაფუძნდნენ უკვე და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ახორციელებენ გარკვეულ ფრენებს. აი ამ შემთხვევაში რამდენად მიმზიდველი ბაზარია ყაზახეთი საქართველოსთვის, აი ამაში მდგომარეობდა იგორის ძალიან საინტერესო კითხვა და ბატონმა ბრენდანმა ამაზე ძალიან საინტერესო ამომწურავი პასუხი გასცა, რომ ამ შემთხვევაში საქართველოსთვის ყაზახეთი არის საკმაოდ პრიორიტეტული მიმართულება, ყაზახეთი არის მზარდი ბაზარი, გარდა ამისა ყაზახეთი ამ შემთხვევაში ცენტრალური აზიის ცალკეულ კომპონენტებსაც იბავს, როგორც არ თუნდაც იგივე უზბეკეთი და პარტნიორობა საავიაციო კუთხით ყაზახეთთან ეს პირდაპირ პროპორციულად ნიშნავს პარტნიორობას მათ შორის ცენტრალური აზიის სხვა ქვეყნებთანაც. აქედან გამომდინარე ყაზახური ბაზარი, სადაც წყიდველობით უნარიანობა მზარდია, ეკონომიკა იზრდება მზარდი პარამეტრებით. აქედან გამომდინარე ამ მიმართულებით გარკვეული პარიტეტის და თანამშრომლობის კომპონენტების გაღრმავება, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ბენეფიტის მომდანი იქნება, როგორც ქართული მხარისთვის, ასევე ყაზახური მხარისთვის. მათ შორის გარკვეული ქალაქებიც ვახსენეთ, თუნდაც იგივე ასტანას მიმართულებით, თუნდაც იგივე აქტაუმაც გაიჟღერა, მე მგონი. არა მარტო სიხშირეები გაიზარდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ქალაქებიც გაიზარდა. და აი ქუთაისიც გაიზარდა და ქუთაისაც მიეცა. სადაც 100% არის აღდგენა. ხო, დატვირთვა უკვე არა მხოლოდ ევროპისკენ და ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, რაც ძირითადად 90% მანამდე იქით იყო ხოლმე ევროპისკენ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აზიის მიმართულებაც განვითარდეს, რომ ქუთაისი გახდეს როგორც თბილისი, რაღაც გარკვეულ ცენტრალ ჰაბი, რომელიც შეიძლება იყოს რეგიონის ცენტრი. თავისი დაბალი ტარიფებიდან გამომდინარე, რომელიც ასევე აღნიშნა ბატონმა ბრენდამ. უფრო მიმზიდველია დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია. აბსოლუტურად გეთანხმებით და ნელ-ნელა წავუყანოთ ჩვენი საუბარი ფინალისკენ და უკვე ფინალური კითხვით გადავიდეთ. So many questions that I want to ask. მე ნელ-ნელა შემიძლია გავიდე, ანუ საერთაშორისო და იქიდან So basically I know you're in Georgia this week meeting a lot of government officials, all the key basically stakeholders in the industry. I just want to ask you your professional opinion, how you see the state of aviation now currently in Georgia, and if you have any suggestions and recommendations. I know you have how it should be further developed. Yeah, I mean, the market by next year will be fully recovered, which is great news for Georgia, great news for tourism, great news for the Georgian people. And great news for the economy. However, the infrastructure issues are quite severe in Georgia in terms of airport constraints at Tbilisi, but as well as Batumi. This was a problem before COVID when there was a rapid expansion of the Georgia market, and it's recovered even faster than expected. So
the suggestions would be as a matter of urgency, to relook at kind of the infrastructure issues and to come up with a strategy and plans to make sure that Georgia is ahead of the curve in the future, because the last thing you want to do is have the demand but not be able to meet that demand because of infrastructure issues at the airports. Also, the airports here are quite expensive, especially Tbilisi and Batumi. Kutaisi, obviously, great low-cost alternative, but is quite far from a lot of the demand. A lot of the population doesn't necessarily want to go to Kutaisi. So it's very important strategically to relook at Tbilisi and Batumi, from a commercial perspective, from a strategy perspective, from a policy perspective, to make sure that those airports are able to accommodate the future demand and also be attractive enough to the passenger from an amenity perspective and attractive enough to the airlines from a commercial or cost perspective. There's a lot of things going on at the moment, and it's a crucial period. So I hope that Georgia resolves and comes up with a nice strategy to address these issues. I hope so too. We always go down to the main topic, which is basically the strategy that we need in aviation, which personally I think should not only be dependent on tourism strategy. Of course, we understand that Georgia is totally a tourism-driven country, but I think we need a separate aviation strategy, which of course will be combined with tourism, but it has to be a separate if we talk about aviation as a sector and how the aviation sector should be developed. So tourism should be like a reserve, additional reserve. The significant income that we receive from tourism should be like a reserve, and we have to also develop other sectors. Absolutely agree, because your point of view was our personal views but many years ago, so we just discussed about this and problematical issues and so on and so on. Მოგლეთ, ესე იგი ასპექტი მდგომარეობს იმაში, რომ რეალურად კომერციული დატვირთვის ასპექტი თბილისსა და ბათუმის აეროპორტში გაცილებით უფრო უნდა გაიზარდოს და ქვეყანას მართებს ერთიანი სტრატეგიის შემუშავება. უნდა მოხდეს გარკვეული მიმართულებების სეპარაცია და გარკვეული მიმართულების კლასიფიცირებაც, იმისთვის რომ ავიაციის სფერო იყოს ჩვენთვის ძალიან მიმზიდველი. Once again, thank you so much for your time and impressive interview, because this kind of interviews in the Georgian TV network is not so often. No. So it's definitely my personal appreciates to your personal views. Thank you so much once again. My pleasure being here. Thank you. My pleasure once again. Thank you, Brandon. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო. აი ძალიან მნიშვნელოვან ასპექტებს გაესვა დღეს ხაზი და მოკლედ იგორ. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი საავტორო და შემდეგ 4 შაბათამდე. შემდეგ 4 შაბათამდე. Thank you so much once again. და განვაგრძობთ გამოშვებას. ეხლა პირდაპირ ეთერში გავა უკვე ჩვენი პარტნიორის ავტობანისტი ხარი, რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან საინტერესო სპიკერებთან ერთად განვაგრძობთ დღევანდელ გამოშვებას. გადაცემის გენერალური სპონსორია ავტობანი. მოგლეთ, პირდაპირ ეთერში გვერდება ბაკურ ხუნდაძე, ბაკურ გთხოვ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ შენი დროისთვის. მოგლეთ, ესე იგი, მე და შენ, როდესაც კულუარებში ვხედავთ ხოლმე იგივე ტელევიზიაში ან თუნდაც ტელევიზიის მიღმა, ძალიან ხშირად გვიწევს ხოლმე საუბარი დიჯიტალიზაციაზე, გაციფრულების კომპონენტებზე და მე ძალიან მიხარია, რომ დღეს გვექნება ისეთ თემაზე საუბარი, რომელმაც ფაქტიურად ქართული ლოგისტიკის კომპონენტი და ლოგისტიკური ხასიათი ძალიან შეცვალა, ციფრული კომპონენტი შემოიტანა და შესაბამისად აბსოლუტურად სხვა დღის წესრიგი, გაცილებით გაუმჯობესების კუთხით რა თქმა უნდა, გათენდება ქართულ ლოგისტიკაში. მოდი ასე ვთქვათ. მოდი მოვიწვიოთ ჩვენი სტუმარი, ბატონი გიორგი ჯვარკავა, ტრანსლაივის დამფუძნებელი და სხვათა შორის ბერნე ჯგუფის კომერციული დირექტორი. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა ჩვენი დროისთვის, გთხოვ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგლეთ, ესე გუშინ იყო პრეზენტაცია ამ ძალიან მაგარი კონცეფციის, რომელიც სხვათა შორის პირველმა გადაცემა კაპიტალმა გააშუქა და მაშინ არაფორმალურ ინტერვიუ გარემოში გქონდა საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ და მოდი სანამდე კითხვებით გადმოვალთ მე და ბაკური, მე მაინტერესებს, ანუ აი ძირითადად პრეზენტაციის შესახებ გკითხავ, ანუ რამდენმა კომპანიამ მიიღო მონაწილეობა, ძირითადად ანუ სექტორალურად ძალიან ბევრი კომპანია იყო წარმოდგენილი, ძირითადად ლოგისტიკური მოთამაშეები, რომლებმაც ძალიან კარგად და სახასიათოდ აღიქვეს ეს ახალი კონცეფცია და მიმართულება. მოდი მოგვიყევი პრეზენტაციის შესახებ და შემდეგ კიდევ ერთხელ გავშალოთ კონცეფცია პირდაპირ ეთერში. პირველ რიგში დიდი მადლობა სანდრო მოწვევისთვის, მეგობრობისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ასე ვთქვათ, მართლა პირველები იყავით, ვინც ამ თემაზე ვისთან ერთად ვისაუბრეთ.
პრეზენტაციამ ჩაიარა ძალიან კარგად. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს მოლოდინს ამ ინტერესმა გადააჭარბა. რაც ძალიან, ასე ვთქვათ, კარგი ფაქტია, იმიტომ რომ დღეს ძალიან რთულია ადამიანს მოაცლევინო შუა დღისას, ასე ვთქვათ, ესეთ დატვირთულ რეჟიმში, რომ ვინმე მოვიდეს და მოგისმინოს, თუნდაც ძალიან საინტერესო პროდუქტზე ელაპარაკებოდი. კი ბატონო. მაგრამ დავრწმუნდით იმაში, რომ ძალიან საინტერესოა ყველა ამ კომპანიისთვის ამ თემის, ასე ვთქვათ, გადაზიდვების გაციფრულება. გაციფრულება რა მოდი, ასე ვთქვათ, გაუმჯობესება ზოგადად რა და თუ გაუმჯობესება გაციფრულებაშია, რა თქმა უნდა აინტერესებთ რა. თვითმიზანი არ არის მაინც და მაინც გაციფრულება. მთავარი არის, რომ გაუმჯობესდეს ზოგადად პროცესი, ეფექტური გახდეს, მათი ცხოვრება უფრო კომფორტული იყოს, უფრო კომფორტული იყოს ყოველდღიურობა და ასე შემდეგ. თუ ამოხსნა არის ციფრულ, ასე ვთქვათ, გადაწყვეტებში, მაშინ რა თქმა უნდა აინტერესებს და ფაქტია, რომ ასე ვთქვათ, აინტერესებთ, იმიტომ რომ რეალურად აი გულახდიად გეტყვით ვერ დავატიეთ იმდენი ადამიანი იყო დათოში. მეცნობს მოვედი, ანუ მომიწია განკორპორატიულად გარეთ ყოფნა. კი ბატონო. კი არ მართლა ბევრი ადამიანი იყო და მათ შორის აღსანიშნავია რომ კომპანიები და ძალიან დიდ მადლობას უხდით ბოდიში რომ კი რა თქმა უნდა. ყველას ასეთი დაინტერესებისთვის და ესეთი გვერდში დგომისთვის, იმიტომ რომ მე იქვე ვთქვი ეს რომ მათი ჩართულობის და მათი ასე ვთქვათ ხარდაჭერის გარეშე ეს პროექტი ვერ შედგება რა, იმიტომ რომ ერთია ჩვენ რას ვაკეთებთ, მაგრამ მეორეა მომხმარებელი როგორ მიიღებს. მათ მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ შეიძლება იდეალური რაღაც შევქნათ, მაგრამ არიან მომხმარებლების რაღაც X კატეგორია, რაოდენობა, რომლებიც მიმღებლები არიან ამ სიახლის მიმართ რა და ეს ადამიანების რაოდენობა თუ ასე ვთქვათ იმ გარდამტეხ ნიშნულს მიაღწევს, მე უკვე დანარჩენი ასე ვთქვათ სხვა მომხმარებლებიც მარტივად ითვისებენ. შესაბამისად აი ამ ასე ვთქვათ მომხმარებლების რაოდენობაზე გასასვლელად მუშაობთ ახლა ჩვენ მაქსიმალურად ბევრს რა და შეიძლება ჩვენ ძალიან მაგარი პლატფორმა შევქნათ, მაგრამ თუ ადამიანება არ მიიღეს, ხო ძალიან არ იქნება შესაბამისად აბსოლუტურად გეთანხმები. აბსოლუტურად ძალიან დიდი მადლობა მათ ასეთი მხარდაჭერისთვის. კი, აბსოლუტურად. თვითონ სისტემა ავხსნათ, რაში მდგომარეობს. ჩემის მოსაზრებით, რა თქმა უნდა, იგივე ავიაბილეთები თუ ყველა ავიაგადამზიდავმა არ ჩაუშვა ბილეთები ერთ სისტემაში, მაშინ ეს სისტემა ისევ ის იქნება პირადი, რა მე ლუთვანზასთან მეგობრობ და მორჩა. თუ ლუთვანზას იმ მომენტში ადგილი არ აქვს, მე ვერ მიფრინავ, ხო? იგივე თემაა, ვთქვათ, მე თუ სამი პალეტი წამოსაღები მაქვს საიდანღაც და ბენეს რჩება სამი პალეტი ადგილის რომელიღაც მანქანაში და მე არ უნდა ველოდო სამი კვირა, ვთქვათ, რომელიღაცა ჩემი სატრანსპორტოს კომპანიას მას შეუძლია დაუკეთოს და გადაამისა დაახლოებით ალბათ ეგ სისტემაა, ხო? სისტემას გეტყვით როგორ არის რა? აი, იმიტომ რომ ეგ არის მთავარი, რას უთავაზობთ და სად პირველ რიგში ჯერჯერობით პლატფორმა არის მორგებული სრულ მანქანებზე. ჩვენ რა თქმა უნდა მომავალში გვაქვს და ძალიან მოკლე მომავალში დაგეგმილი რომ ასე ვთქვათ ნაკრებ ტვირთებზე რაც ახლა თქვენ თქვით მაგაზინს ყველაზე დიდი პრობლემა ის ტრანსლაივი მუშაობთ რეალურად ნაკრებ ტვირთებზეც, საზღვაოზეც, საჰაეროზეც და ასე შემდეგ. თუმცა პლატფორმა ჯერჯერობით მორგებული არის სრულ ავტომობილებზე. და რატო? მექანიზმი სხვადასხვა ამ მიმართულებით მუშაობს. რადიკალურად განსხვავებულია, როგორ მუშაობს, ასე ვთქვათ, ნაკრები ტვირთები, როგორ მუშაობს საზღვაო, საჰაერო და სრული მანქანები, რა. ზუსტად ამიტომ მე გუშინ პრეზენტაციაზე ისიც ვთქვი, რომ ჩვენ გეგმაში გვაქვს ჯგუფში, რომ ასე ვთქვათ, დავიწყოთ სასაწყობი მეურნეობების მიმართულებით მუშაობას. რა დაწყებული გვაქვს იდეაში რაღაც ეტაპებზე უკვე მიყვანილია ეს ყველაფერი, რა. იმიტომ რომ ნაკრებ ტვირთებს ეს ჭირდება. სხვანაირად რეალურად ნაკრებ ტვირთების მიმართულებით რთულია ძალიან მუშაობა. თან საჭიროა საერთაშორისო მასშტაბით ამ სასაწყობო მეურნეობების ქონა, ან მოკლედ რაღაც კონტრაქტების გაფორმება და ასე შემდეგ. რაც შეეხება სრულ მანქანებს, აქ სხვანაირი პრინციპი მუშაობს და რეალურად სრული მანქანები არის ის, რაც ყველაზე მეტად მოუწესრიგებელია დღეს ბაზარზე და რაზეც არის ყველაზე დიდი მოთხოვნა. თორე ჩვენ რო გავაანალიზეთ ეგ და რასაც უყურებთ, ანუ ყველაზე დიდი მოთხოვნაა და სრულად ფრაგმენტირებული, ანუ არის ძალიან ბევრი გადამზიდავი, არიან ერთკაციანი გადამზიდავები, არიან რაღაც კომპანიები, რომელსაც რამდენიმე ავტომობილი ყავთ, თქვათ, მაგრამ მაინც თქვენ რომ მიაწვდინოთ, თქვენ თქვათ ტვირთი გაქვთ, ხო? თქვენ რომ მიაწვდინოთ მათ ხმა, ძალიან დიდი ძალისხმევა გჭირდებათ. ჯერ მეტყვი იმდენი არიან, რომ ამდენ ადამიანთან ჩამორეკვართულია, ხო? ანუ შეუძლებელია, რომ ამდენთან ყოველ დღე დარეკო. ზუსტად ამისთვის არის ეს ციფრული სივრცე. ეს არის ესეთი მექანიზმი, რომ ერთის მხრივ მნიშვნელოვანია, რომ ყველა ავტომობილი და ყველა გადამზიდავი მაქსიმალურად იყოს ამაში ჩართული და ჩვენ ამაზე აქტიურად მუშაობთ. უკვე როგორც მე ვთქვი, გუშინ სადღაც 430-ზე მეტი კომპანია გვყავს რეგისტრირებული, დაახლოებით 1600-ზე ცოტა მეტი ავტომობილით. თუმცა გაცილებით მეტია ავტომობილების რაოდენობა და მეტია ჯერ საქართველოშია უფრო მეტი.
ამის გარდა საზღვარგარეთ, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან ბევრი არის თურქეთიდან შემოსული მძღოლები, უკრაინიდან, პოლონეთიდან შემოსული მძღოლები და ასე შემდეგ, სხვა ქვეყნებიდან. ანუ იმათ ინტეგრაცია. ზუსტად ამიტომაც ვახსენეთ, რომ ჩვენი გეგმა არის, რომ ძალიან მოკლე ვადაში საერთაშორისო ბაზარზეც გადავალთ. და რომ იქ აუცილებელია, რომ ეს, ასე ვთქვათ, ქსელი შევქმნათ და ის ქვეყნები, საიდანაც ყველაზე მეტად არის მიმოსვლა, ასე ვთქვათ, ეს ტვირთების, იქ ვიყოთ კარგად წარმოდგენილები რა. ამიტომ ამ მას აკავშირებს, ასე ვთქვათ, ამ ბმას ქმნის ზუსტად ტრანსლაივი. ესენი არიან დაინტეგრირებული მთლიანად ამ პლატფორმაზე და თქვენ მე ტვირთის ფლობელი აქ დებთ, ასე ვთქვათ, შეკვეთას, თქვენ გაქვთ თქვენი სივრცე, კაბინეტი, სადაც ხედავთ თქვენს მიმდინარე შეკვეთებს, ძველ შეკვეთებს, რეპორტებს უყურებთ და ასე შემდეგ, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ თქვენ რო დებთ შეკვეთას, ჩვენ ამას ვხედავთ და შესაბამის რელევანტურ გადამზიდებებს უგზავნით. დაახლოებით ვოლტის აპლიკაციას გავს. უფრო შევადარებდი ტაქსის. ხო, ტაქსის აპლიკაციას გავს, რომელიც ახლოა და ვინც შეეხმიანება, ავიღებ ტვირთს და წამოვალ და მორჩა. უბრალოდ უფრო რთულია, იმიტომ რთული რომ აქ ტვირთზია საუბარი, გაცილებით მაღალია, იქ ბოდის ვერ მოიხდი, რომ რაღაც დააგვიანა მანქანა ან რაღაც ეგეთი. იქ ჯარიმებზე გადის დაგვიანებები, ჩატვირთვის იმიტომ საფუძველი. მექანიზმიც რთულია უფრო, მაგრამ ყველაზე მეტად ალბათ ამას გავს. აი რეალურად ქვეყანაში გაჭიანურდა ლოჯისტიკური ცენტრის ფორმირება. ხო, ანუ რეალურად დღეს საქართველოში ლოჯისტიკური ცენტრი არ არის, როდესაც ბაზრის მხრიდან საჭიროება ამ კუთხით დგას. ძალიან სპეციფიური სექტორის გაციფრულებისკენ გადადგით ნაბიჯები. როდესაც მოდი ასე ვთქვათ რა, ბაზრის ძალიან დიდი ნაწილი დღეს, ხო, ანუ მე კონკრეტულ კომპანიებზე არ მაქვს საუბარი, არის ველური. უბრალოდ, ხო, ანუ სქემა არის ზოგადად ეგეთი დღეს ქვეყანაში შემუშავებული. აი როგორ გესახებათ დღეს, რომ აი თუნდაც აი ბაკურმა ეხა ძალიან საინტერესო კითხვა დასვა, ხო? ანუ ჯამში გასაგებია, რომ აი თვითონ იგივე ტვირთვის ფლობელებისგანაც ეს მოთხოვნა მოდის, რომ სექტორი იყოს გაცილებით უფრო დავარცხნილი და დავაგებული, ხო? მაგრამ აი ჯამში მე მაინტერესებს აი ერთიან მიმართულებას როგორ გააციფრულებთ, როგორ შეთავაზებთ ამ ყველაფერს, როგორც ლოგისტიკურ კომპანიებს, ასევე მათ შორის ტვირთვის ფლობელებს, რომლებიც ჯდებიან ამ აპლიკაციის, ასე ვთქვათ, მონაცემთა ერთიან ბაზაში. აი როგორ მოხდება ეგრეთ წოდებული ოფერის კომპონენტი? რა ვიცი, მანდ რაღაც ასე ვთქვათ, ჩვენ რასაც ვაკეთებთ, რომ პროდუქტი იყოს მაქსიმალურად ასე ვთქვათ, კომფორტულად გამოსაყენებელი. და იყოს ასე ვთქვათ, ეგ ჯერჯერობით ტრანსლავი არ მოიცავს ლოგისტიკური ცენტრების ნაწილს. ეგ ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ტრანსლავის თემაში არ შედის. ეს ცალკე ჩვენი ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ჯგუფის მიმართულებაა, რომელიც მიმართულებითაც ჩვენ მუშაობთ. თვითონ ტრანსლავის ნაწილში გვაქვს დაგეგმილი თვითონ ჩვენი ჯგუფის კომპანიების გაციფრულება. ანუ ტრანსლავის პლატფორმით გავაციფრულოთ ის კომპანიები, სადაც უკვე ჩვენ ეს ჯგუფი, ბენე ჯგუფი, კაიროს ლოჯისტიკი 10 წელია უკვე ამ ბაზარზე ვართ და თვეში რამდენიმე 100-ულ გადაიზრდოს ვაკეთებთ. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ამ სფეროში საქართველოში ლიდერები ვართ და ჩვენ საქართველოს მასშტაბით მაქსიმალურს მივაღწიეთ რა. ეხა იდეა ის არის, რომ მეტი გავაკეთოთ, ანუ უფრო შემდეგი ნაბიჯი გადავდგათ ამ მიმართულებით. ეგ არის ზუსტად ის, რომ გავაციფრულოთ ეს პროცესი და ეფექტურობა გავზარდოთ, იმიტომ რომ კლასიკურ მოდელში ერთი ადამიანი ძალიან შეზღუდულია, რამდენის მომსახურება შეუძლია, ასე ვთქვათ, თვის განმავლობაში პირობითად რა. ჩვენი ერთ-ერთი ასე ვთქვათ, განვითარების გზა ეგ არის, რომ ვაპირებთ გავაციფრულოთ, რაც მომავალი წლის დასაწყისიდან ჩვენი ჯგუფის კომპანიების ბრუნვა და ამით უფრო ასე ვთქვათ, ეფექტური და მასშტაბური გავხადოთ და შემდეგ უკვე ძალიან მოკლე დროში დავიწყოთ საერთაშორისო ბაზარზე გასვლა. რაც თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რო ამ ქსელს შევქმნით კარგს, ხო? როგორც ახლა პირობითად ტაქსის მაგალითი ვახსენეთ, ხო? ანუ თქვენ რო იცით, რომ ტაქსი აუცილებლად მოვა, კლიენტი აუცილებლად თავისთავად შემოდის და იქ უკვეთავს ამ ტაქსის ხარისხის გარანტიას ითხოვს. ერთადერთი კლიენტის ანუ რასაც ითხოვს, ეს ტაქსის ხარისხის გარანტია, ხო? დაუგვიანებლობა და ტვირთის დაცულობა, ეს ახლა მძღოლების სერტიფიცირება, მანქანის სერტიფიცირება თუ დაემატა და მე ვიცი, რომ გარანტირებულად ტვირთი უსაფრთხოა, დაზღვეულად მოდის, თუ დაზღვევა ჩაერთობა მით უმეტეს ტვირთის აუცილებლად, რა თქმა უნდა, ეს არის დანაკარგების გარეშე ტრანსპორტირება, რასაც მანქანაც არიანი არ მოძრაობს. ზუსტად ეგ არის, ზოგადად ციფრული რაღაცა ეგეთი ხელსაწყო გაძლევს ამის საშუალებას. ნუ დაზღვევა გასაგებია, ინტეგრირებულია, დაზღვევაზე მე მგონი აღარც საუბრობთ, იმიტომ რომ ეგ აუცილებლად ჩვეულებრივი ამბავია, ანუ მაგის გარეშე ჩვენ არც განვიხილავთ ტვირთს წამოვიღოთ, იმიტომ რომ მაგ რისკის აღება უბრალოდ არ შეიძლება რა. და ძალიან მაღალია ეგ რისკი და ეგეთი ასე ვთქვათ, ლატარის
თამაში არ არის სწორი. და მძღოლმა უნდა იცოდეს, რომ დაიჯება თუ ის გრაფიკაა. მან არის პასუხისგებლობის დაწყობა, რაც მძღოლებს აქვთ, ჩვენც გვაქვს და მძღოლებსაც აქვთ. და ჩვენ ზოგადად პლატფორმაზე ესე უბრალოდ მძღოლი ვერ რეგისტრირდება, ჩვენ ვარ რეგისტრირებთ. უფრო სწორედ რეგისტრირდება, მაგრამ ჩვენ ვერიფიკაციას უკეთებთ. ეს ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად უნდა გადავამოწმოთ, დავწუნდეთ, რომ ეს მანქანები გამართული ყავს, მართლა ისეთია, როგორც იმიტომ მაგალითად ref ტვირთის ამოღების შემთხვევაში. იქ აუცილებელია, რომ გამართული იყოს ეს მექანიზმი, რომელიც ზომავს რა გრადუსით მოდიოდა მთელი ამ გზის მანძილზე ტვირთი. თუ ის არ არის წყობაში, იმას კონკრეტულ სერტიფიკატები აქვს რაღაც, ხო? თუ ის არ არის წყობაში, იმას ვერ დატვირთავ ეგეთი ტიპის ტვირთზე რა. ამიტომ ეგ ყველაფერი გაკონტროლებულია. ამას ემატება ეს რეიტინგების სისტემა, რაც უკვე დღეს აღარ არის სიახლე სხვა სფეროებში. ამიტომ რომ ხედავ რომ თუ გადამზიდავს ასე თქვა არა აქვს დაბალი რეიტინგი, შეიძლება კლიენტსაც კონდეს იგივენაირად, რატომაც არა ხო? ანუ თუ ატყობ რომ რაღაც კლიენტი არასწორ მაგალითად დატვირთვაზე გიბარებს და მე 2 დღე იქ გაცდევინებს. რაღაც ეგეთ სიტყვაზე ვამბობ, ხო? ანუ რეიტინგების სისტემა ორივე მიმართულებით მუშაობს რა. თუმცა გაცილებით მნიშვნელოვანია ეხლა მანქანების მიმართულებით ამის ამუშავება, იმიტომ რომ იქ გაცილებით მოუწესრიგებელი ეგ ყველაფერი. ზუსტად მართალი ხართ თქვენ, ანუ ხარისხის გარანტიას ითხოვს კლიენტი იმას, რომ ალბათობა რომ მანქანა საერთოდ უპოვი და დროულად უპოვი იყოს მაღალი, იმიტომ რომ დღეს ისევ და ისევ ხელით რო აკეთებ ამას. ძალიან ხშირია შემთხვევა, რომ ვერ პოულობ მანქანას სწრაფად. და შეიძლება რამდენიმე დღე დაჭირდეს ავტომობილის მოძებნას, ამ ტრაილერის, ასე ვთქვათ, მოძებნას. და ჩვენ ვიცით, რომ ტაქსის შემთხვევაში დღეს იცი ზუსტად, რომ 3 წუთში მანქანა მოვა. 5 წუთში აუცილებლად მოვა. საერთოდ მანქანა რომ GPS-ით დახსჭურული არ იყოს, არც უნდა ჩართოთ ეგეთი მანქანა. ჩვენ ვართ ჯერჯერობით ესე, რომ GPS-ის დაყენება არ არის რაღაც მარტივი პროცესი და მიმღებლობაც ცოტა დაბალია. თვითონ მე ასე ვთქვათ, აპლიკაციით ვახერხებთ ამის ტრეკინგს. და ნუ ვალდებულება აქვს ამ ადამიანებს, რომ ყველა ვარიანტში ქონდეთ აპლიკაცია გამოწერილი, რაც მე გუშინ პრეზენტაციას ვაჩვენე ჩვენს სტუმრებს და ის ორი ვარიანტია იქაც რა, რომ ან მუდმივად აქვს, რა თქმა უნდა, მის არჩევანზე ჩართული ეს ტრეკინგი, ან მეორე ვარიანტია, რომ პერიოდულად ვახსენებთ, რომ განაახლოს ლოკაცია. თუ არ ანახლებს, ნუ ისევ და ისევ მივიდივართ იქამდე, რომ ჩვენ აუს ხედავთ. კარგი ეგ არის, რომ ციფრულ და რაღაც ეს ხელსაწყოში ხედულობა გააქვს, სრულად იცი. თუ ვინმე რამეს არ ანახლებს, ანუ იმის შანსი რომ დაგვავიწყდეს ან გამოგრჩეს. ხო, ნუ ნულამდეა დაყვანილი ფაქტია. შეუძლებელია, იმიტომ რომ ხედავ ყველაფერს პროგრამაში. კი ბატონო. მოგლეთ წავუყანოთ ჩვენი საუბარი ფინალისკენ. მე მინდა ტრანსლაივის უსურვო წარმატებები. დამსახურებული ეს წარმატებები, იმიტომ რომ ბაზარზე რეალურად ნოვაცია შემოიტანეთ და მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ლოჯისტიკურ ბაზარს ეს ყველაფერი ჭირდება და მე ამავდროულად დავწერ იმ ყველაფერს, რომ მართალია ეხა კონკრეტულ კომპანიებზე დაიწყო, ანუ თქვენ შვილობილ კომპანიებზე დაიწყო ძირითადად საუბარი, იგივე Kairos Logistics-ზე, იგივე BNH ჯგუფის ცალკეულ მიმართულებებზე, ჯგუფზე მთლიანად, მაგრამ ჯამში მე მჯერა, რომ ეს ყველაფერი იქნება ვირუსული და გადამდებიც, მათ შორის სხვა კომპანიებისთვის, რომლებიც აფორმირებენ სექტორს და კარგია, რომ პიონერები ხართ ამ. ჩვენ აი გუშინ მაგას ვიძახთით, რომ მნიშვნელოვანი იდეა რაც გვამოძრავებს ის, რომ ამ სფეროს და ამ საქმეს აქვს ძალიან დიდი შანსი გლობალ ბაზარზე გასვლის და რატო? სადაც ახსნე რა, რომ ერთი არის, რომ შეიძლება ნებისმიერი კომპანია შექმნა და გახსნა ერთ ქვეყანაში, გახსნა მეორეში და ცალ-ცალკე დააკოპირო და მეორეა, როდესაც საქმე, რომელიც აი წარმოვიდგინოთ ტრანსლაივის შემთხვევაში, მანქანა, რომელიც საქართველოში მოძრაობს გერმანიასთან, აქედან იქეთ მოძრაობს. ანუ შეგიძლია რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით სადაც სამანქანო მოძრაობაა და მე როგორც თქვი ჩავთავთ ასე ვთქვათ საჰაერო საზღვარს. ანუ მთლიანად შეგიძლია მოიცვა. ანუ ქსელი, როგორც თუ ვთქვათ ტაქსის შემთხვევაში, საქართველოს ქსელია, არ ვიცი პირობითად პოლონეთის ქსელია და ცალ-ცალკეა. აქ საერთოა ეს ყველაფერი. ანუ გლობალურ ბაზარზე გასვლის შესაძლებლობა ესეთ საქმის გაცილებით მაღალი აქვს. და ჩვენი ერთ-ერთი და ალბათ თავარი мотиваცია და პირადად ჩემი თავარი мотиваცია, ასე ვთქვათ, ამ პროექტში ჩართვის, იმიტომ რომ მე ჩვენ გვისაუბრია ამაზე, რომ დიდი ხანია ამ თემაზე მესმის საუბარი, რამდენჯერმე მცდელობაც იყო და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ შევქნათ ქართული, ასე ვთქვათ, ფესვების საერთაშორისო დასავლური ბრენდი, ისეთი როგორიცაც ვიამაყებთ ყველა ჩვენ თემად. მგონია რომ ეგეთი ბევრი უნდა იყოს საქართველოში და ჩვენს ქვეყანას აქვს ამის რესურსი. გიორგი, წარმატებებს გისურვებ. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობი. დღეს ასევე გიორგი გოგლიძეც უნდა ყოფილიყო ჩვენთან ერთად, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო, ანუ ვერ მოახერხა, თუმცა ახლო მომავალში კვლავ გავგეგმავთ ძალიან საინტერესო დისკუსიას. დიდი მადლობა გიორგი ჭღარკალას. საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა ბაკურს, რომელსაც არ ვემშვიდობები სხვათა შორის. ის ერთი ბლოკის შემდეგ შემოგვიერთდება კიდე ძალიან საინტერესო სტუმართან. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო და წარმატებები. ახლა პირდაპირ ეთერში გავა ჩვენი პარტნიორი სფერო ჰოლდინგის ტიხარი და გიგა თვაური ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად დაგვიბრუნდება პირდაპირ ეთერში. გადაცემის გენერალური სპონსორია სფერო ჰოლდინგი.
გიგა, მოგესალმებით, დღემშვიდობის. რაღაც ამაღლებულ ხასიათზე ხარ დღეს. მოკლედ ესე იგი რა თემაზე გვექნება დღეს საუბარი? დღეს არ ვეხებით მაკროეკონომიკას, არ ვეხებით ფინანსებს, არ ვეხებით ეროვნულ ბანკს. კი ბატონო, დღეს თუმცა შენ ნებისმიერი თემა ეროვნულ ბანკთან პირდაპირ ანირიბი შეხებაა მაინც. დღევანდელი სულ სხვა პროფილის გადაცემა გვაქვს, დღეს რაღაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. დღევანდელი ჩვენი გადაცემა მაყურებლისთვის, იმ სტუდენტებისთვის, ვინც სამსახურს ეძებს და დასაქმებით არის დაინტერესებული. მოკლედ მოვუხმოთ ჩვენ სტუმარს, მოდი და შემდეგ უკვე დეტალურად გავივლით ყველაფერს. ნუცა გვარაკიძე, ნუცა მოგესალმებით. HR დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ნუცა გთხოვთ. ისე სხვათაშორის რამდენიმე ადამიანი ეხლა სანამ დაიწყება საუბარი, უნდა გავაჟღერო, რომ რამდენიმე ადამიანმა მითხრა, ჯერ მარიტა კოჭლამაზაშვილის შემყურე, შემდეგ უკვე ნუცას შემყურე, კაპიტალი ხართ თუ სამოდელო სააგენტოო და მე მგონი უფრო სამოდელო სააგენტოსკენ მივდივართ ნელ-ნელა ჩვენი პროფილიდან გამომდინარე. მადლობა ნუცა ჩემი შემოსვლისასაც დღეს გავიწყდა. შენ გეხებოდა ეს. ხო, გასაგებია კი ბატონო, მე ერთი ვანათებ აქ გასაგებია, მაგრამ ნუცაც HR-ი თუ მოდელით გამიკვირდა ძალიან. მოკლედ გადავიდეთ დღეს ჩვენ დღეს თავარ თემაზე. ნუცა გუშინ გაიმართა დასაქმების ფორუმი გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტში, სადაც დეკანი ჩვენი მეგობარია ვახტანგ ჭარაია და ასევე დამფუძნებლები კიდევ უფრო დიდი მეგობრები არიან. ბატონო მამუკა თავხელიძეს მოკითხვა. ბატონო მოვიკითხავ მათ. ხო, სადაც დიდი კომპანიები, რამოდენიმე კომპანიები, ერთ-ერთი სფერ ჰოლდინგიც იღებდა მონაწილეობას. ნუცა პირველი შეკითხვა ეს იქნება რა ღონისძიება იყო და შემდეგ უკვე მაინტერესებს რა მიმართულებებით იყავით კონკრეტულად თქვენი კომპანია წარდგენილი და რამდენად დიდი ინტერესი იყო სტუდენტებისგან. მოგესალმებით, პირველ რიგში მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტში ჩატარდა სამდღიანი დასაქმების ფორუმი, სადაც გუშინ სფერო ჰოლდინგმა მიიღო მონაწილეობა და მიცა შანსი სტუდენტებს სტაჟირების გავლით შემდგომ დასაქმების პერსპექტივით. დაინტერესება სტუდენტებისგან იყო ძალიან დიდი. მოგეხსენებათ სფერო ჰოლდინგი აერთიანებს საინვესტიციო დეველოპერულ კომპანიებს და ასევე ორ არასამთავრობო ორგანიზაციას. გვაქვს არქიტექტურული დეპარტამენტი, იურიდიული დეპარტამენტი, ასევე გაყიდვების ჯგუფი, შესაბამისად თითქმის ყველა მიმართულებით შესაძლებელია ჩვენს კომპანიაში დასაქმება. გასაგებია, უფრო სიღრმისეულად რომ შევიკითხოთ, რას თავაზობთ, მაგალითად სტუდენტი იქნება ის თუ მსურველი იქნება, რა მეთოდებით ხდება სტაჟირება და რა ტიპის სტაჟირებაა და მაინტერესებს კიდევ რამდენად აქვს სტაჟიორს შესაძლებლობა ამ სტაჟიორის ეტაპიდან გადავიდეს რაღაცა ხელშეკრულების, რაღაცა full time ჯობის ეტაპს. დიახ. მოგეხსენებათ სტაჟირება მერყევს 2 კვირიდან 1 თვის პერიოდში გაყიდვების მიმართულებით, შემდგომ უკვე დასაქმების პერსპექტივით. ეს არის მთლიანად დამოკიდებული სტუდენტზე, რამდენად გამოიჩენს შესაძლებლობებს, უნარს და პროფესიულ წინსვლის სურვილს. ხო, კი ბატონო, რა მაინტერესებს ცით, სტაჟირება რა ტიპით ხდება, აი მაგალითად კონკრეტული მიმართულება რო ავიღოთ, როგორც ვიცი მე ეკონომიკის გუნდიც ყავთ, ხო? იქ რაღაცა მონტაჟსაც ასწავლით. რა არის ცოტა უფრო აი სამუშაო პროცესი რო აგვიხსნათ, რას თავაზობთ ამ სტაჟიორებს, მუშა პროცესი ერთი დღე მათი, როგორღაც რო ავღწეროთ ეს. მოგეხსენებათ, ჩვენ გვაქვს social media და production-ის ჯგუფი, ასევე მოვიპოვეთ ლიცენზია და ძალიან მალე დავიწყოთ ტელემაუწყებლობასაც, ასე ვთქვათ. შესაბამისად, ძირითადად ვასწავლით სამონტაჟო ტექნიკებს, როგორ უნდა ჩაწერონ ინტერვიუ და ასე შემდეგ. სტაჟირება ამ მიმართულებებით ხდება. ხო, ეკონომიკურ ჯგუფს ეს თუ შეგიძლიათ, რაიმე გვითხრათ ისეთი, თუ არის რაღაცა განსაკუთრებული ან თვითონ ტრენერი ვინ არის ან მიმართულებით ჩვენ ეკონომიკური მიმართულება გვაქვს და მაგიტომ მაგაზე გავაკეთებ რაღაცა ცოტა უფრო აქცენტი. ტრენერი გახლავთ ბატონი რამაზ გერლიანი. ჯერჯერობით სტაჟიორები ამ მიმართულებით არ უყავს, თუმცა გუშინ ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა სწორედ ამ მიმართულებას და გამოთქვეს სტუდენტებმა სურვილი და ფიქრობ ძალიან მალე გვეყოლება სტაჟიორები ეკონომიკის მიმართ. აჰა, ძალიან კარგი. მე რა მაინტერესებს, რა არის ყველაზე მოთხოვნადი და ტრენდული პროფესიები სტუდენტების მხრიდან, მომართვიანობა, აი რა მაინტერესებს, ახალი თაობა მაგალითად 18-დან, ალბათ 25 წლამდე, ყველაზე მეტად რა პროფესია აინტერესებთ და რა პროფესიის მიმართ გამოიჩენენ ინტერესს, რა არის ეს? აი გუშინდელი დღის მონაცემები რო ავიღოთ და დაინტერესება, რომ მიმართულებით გამოთქვეს ყველაზე მეტად ეს იყო მარკეტინგი. მარკეტინგის მიმართულებით. ხო, აი ძალიან მაღალ განვითარებულია უკვე და ძალიან. ხო, სეგმენტაცია თუ შეგვიძლია გავაკეთოთ, აი მაგალითად არის თუ არა რაიმე პროფესიები, რასაც მაგალითად ბიჭებს უფრო მოსწონთ, არის რაღაცა პროფესიები გოგოებს უფრო მოსწონთ, არის რაღაც ესეთი შეგვიძლია ვთქვათ.
ვიტყოდი იურიდიული მიმართულებით უფრო მეტია გამოხმაურება მამრობითის კესისგან, ვიდრე მდედრობითის. იურიდიული მიმართულება. ხო, ნუ ეს ჩემთვის სიახლე არის ნამდვილად. ნუცა ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ და რო შევხედოთ ისევ ჩვენს ცოტა შორს რო გავიხედოთ სტატისტიკაში, ჩვენ მქონდა ამასთან დაკავშირებით გადაცემა უარყოფითი სალდო გვაქვს როგორც დაბადება გარდაცვალებაში, ასევე ქვეყნიდან ძალიან დიდი რაოდენობით გადიან ადამიანები. მე, რა ვიცი, ჩემის მხრივ მთლიანად მივესალმები თქვენს და თქვენი კომპანიის შრომას დღევანდელ ბაზარზე, რომ რამენაირად გადავარჩინოთ ეს ახალი თაობა ქვეყნიდან გაქცევისგან და არ ვიცი, ნუ ჩემის მხრიდან 100%-ით მხარდაჭერა თქვენ. თუ შეგვიძლია ვთქვათ, რაიმე რაღაც განცხადებასავით სტუდენტებისთვის, გასაგებია, ვინც იმ ფორუმზე იყო, მაგრამ აი ვინც ახლა ტელევიზიით გვიყურებს და ტელევიზიიდან გაიგო პირველად, რომ არსებობს სფერო ჰოლდინგი და ის სტაჟიორებსაც და თანამშრომლებსაც იღებს, რაიმე ენაუნსმენტისავით, ან როგორ მოგმართონ, ან რა არის საჭირო იმისათვის, რომ თქვენ მოგაწვინონ ხმა, ასევე რა ეტაპები აქვთ გასავლელი, ალბათ გასაუბრება იქნება სხვადასხვა გითხარით ამასთან დაკავშირებითაც. ძალიან ბევრი მოქმედი ვაკანსია გვაქვს, რომელიც განთავსებულია სხვადასხვა ონლაინ პლატფორმებზე, შეუძლიათ აქ მოწევნონ სფერო ჰოლდინგის სახელით მიმდინარე ვაკანსიები. ასევე მიმართავს სტუდენტებს, რომ მათ შეუძლიათ გაიარონ სტაჟირება, მოქნილ გრაფიკს თავაზობთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სტუდენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჰიბრიდული სისტემა, რადგან ისინი ვერ ახერხებენ მუდმივად სამსახურში ყოფნას. შესაბამისად, ეს ხელშეწყობა იქნება ჩვენი მხრიდან აუცილებლად. გასაგებია. რა ვიცი, ნუ მე უფრო სიღრმისეულად ვისურვებდი, სანდრო, რამდენად გვაქვს შესაძლებლობა, რომ დავასახელოთ ის პლატფორმები, სადაც ეს ვაკანსიები არის განთავსებული, თუ შეგვიძლია, თუ არ შეგვიძლია, არ ვიცი. სფერო ჰოლდინგს რაც ეხება, შეგვიძლია. კი ბატონო, რა არხებზე განთავსებული? შეუძლიათ Facebook-ში ნახონ ეს ყველაფერი, არის დასაქმების საიტები. აი სად უნდა მოგმართონ, სად უნდა ნახონ, ან სად გამოვაგზავნონ მეილი, რომ გამოვაცხადოთ? ამის სორტირება ხდება ვაკანსიის ტიპიდან გამომდინარე. ჩვენ თუ ვეძებთ აღმასრულებელ დირექტორს, ეს ვაკანსია დაიდება LinkedIn-ზე. თუ ვეძებთ სტაჟიორს, მაშინ მიმართავთ Facebook პლატფორმას, ასევე ჩვენს პირად სოციალურ საიტს და JobsG's საიტს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და გისურვებთ, რა ვიცი, ყველა მიმართულებით წარმატებას და რაც შეიძლება მეტი ადამიანის დასაქმებას. ნუ, არ ვიცი, მე ჩემი შეხედულებით და ჩემი ეკონომიკური შეხედულებითაც კერძო სექტორის განვითარება და კერძო კომპანიების განვითარება ავტომატურად აწევს ან დაწევს უმუშევრობის დონეს და აწევს ქვეყანაში ეკონომიკურ აქტივობას. ხო, აქვე მინდა გამოვაცხადო, რა თქმა უნდა, ვერ გადავალ სახელმწიფომ არ უნდა შექმნას სამუშაო ადგილები უნდა შექმნან კერძო სექტორმა და ნუ აი თუ სფერო ჰოლდინგი არის ერთ-ერთი მაგალითი იმისა, რომ როგორ უნდა გააკეთოს, რანაირად უნდა გააკეთოს და როგორ უნდა შეუწყოს მომავალ თაობას ხელი კარიერის შექმნაში. აი ზუსტად ვიცოდი, რომ აი ასეთ ძალიან მნიშვნელოვან თემაშიც, რომელიც არის დასაქმება, სტუდენტების სტიმულირება და აშენდა და ჩვენმა სტუმარმა ეს ყველაფერი ფანტასტიკურად გაშალა, მაინც ჩააფენდი მაკროეკონომიკურ მიმართულებებს. კარგია ეგ და მიხარია ძალიან მოკლედ. გიგა დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ნუცა წარმატებები და წარმატებები სფერო ჰოლდინგს მომავალ შეხვედრამდე და განვაგრძობთ გამოშვებას. გთხოვთ. განვაგრძობთ გამოშვებას. ახლა პირდაპირ ეთერში ისევ გვიერთდება ბაგურ ხუნდაძე, ბაგურ გთხოვ და სხვათა შორის მოკლედ თემა, რომელიც ჩვენ გუშინ დავაანონსეთ, კიდევ ერთხელ გამარჯობა ბაგურ, თქვათ. თემა, რომელიც გუშინ დავაანონსეთ და თემას, რომელსაც პრინციპში აი პირდაპირ ეთერშივე გურამ ავკოფაშვილთან ერთად ქონდა გაგრძელება და მომენტალური აღსრულება. იქვე და აი ეს არის კიდევ ერთ ძალიან კარგი მაგალითი იმისა, რომ გადაცემა კაპიტალი თავის დანაპირებს ყოველთვის ასრულებს და გუშინ ეთერის დროს მე მგონი აი ზუსტად ამ დროს დავგეგმეთ, რომ ქალბატონი რუსუდან ქვარცხავა არტიზანული პური ჩვენი მაწიერი. აი ამ სახელწოდებით, მოკლედ მოგვეწვია პირდაპირ ეთერში და ჩვენი პირობა შევასრულეთ. რუსუდან გთხოვთ. დიდი მადლობა თქვენ დროისთვის, გთხოვთ. დაბრძანდით, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მოკლედ, ესე იგი, რუსუდან გუშინ პირდაპირ ეთერში დაიგეგმა ამ თემის გაშლა და მოდი მოგვიყევით თქვენი ისტორიის შესახებ და შემდეგ უკვე გადავალთ კითხვა პასუხის. ხო, ძალიან მორიდებულია. ეთერში არ არის ნამყოფი და ხო, მე მიხარია რომ სატელევიზიო შევიწყეთ ხელი რომ არ დავიბნე. სატელევიზიო ნათლობაც მე ძალიან მიხარია რომ ჩვენთან მოხდეთ. ან ვიზუალიზაციაც გვაქვს როგორც ვიცი და შეგვიძლია რომ პირდაპირ ეთერში გაუშვათ ვიზუალიზაცია, რომელიც სხვათა შორის მინდა აღვნიშნო რომ ანუ სპეციალურად არის
მე როგორც ვიცი, ეს არის გაეროს განვითარების ფონდისთვის გადაღებული ფოტოები და ეს არის ნინოს ედგენიძის მიერ შესრულებული ფოტო კოლაჟი, რომელსაც შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ვიზუალიზაციის სახე მივცეთ. გისმენთ? ჩემი ეს პურისწყობის იდეა წამოვიდა პანდემიის მერე. არ ყოფილა ამაზე ისეთი ღრმა ფიქრი, რა უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ მუშაობ ისედაც, ჯერ პირველ რიგში ოჯახი მყავს, ორი მცირეწლოვანი შვილი მეუღლე. ჩვეულებრივად მუშაობ უკვე და უბრალოდ რაღაცნაირად პანდემია მოიტანა ის, რომ ხომ არ გამეკეთებინა სახლში ცოცხალ საფუარზე პური. სახლში ისედაც ყოველთვის ვაცხობდით პურს, ანუ ჩვენგან შორს არ ყოფილა ეს სფერო, ისედაც მერე და მერე გავარკვიოთ გენეტიკურადაც ბებიას ძმებიც ხაბაზები იყვნენ თურმე და რაღაცნაირად ეტყობა კავშირი წამოვიდა. პანდემიაში გაჩნდა ეს იდეა, დავიწყე სახლში ცხობა, ეს იყო ძალიან სატესტო რეჟიმში, რაღაცა თამაშს გავდა უფრო. რაღაცა დროის მერე უკვე ამ ჩემმა პურებმა ცოტა დღის სინათლე იხილა, ანუ სამსახურში მქონდა დასაგემოვნებლად და რამდენიმე მიტანის მერე იქ გაჩნდა ეს იდეა, რომ ამ ჩემს პურებს ცოტა ბიზნესის სახე ჰქონოდათ. თავიდან არ ვიცოდი ამ ხორბლის შესახებ, რითაც პურს ვაცხობ, ეს არის ენდომური ჯიშის ხორბალი, დოლი და ლომთაგორა. ნელა-ნელა თავისთავად მოვიდა ჩემამდე ინფორმაცია ამ ფქვილის შესახებ. აი ეს რაღაცა სპონტანურად აღმოჩნდა მოკლედ ამ სივრცეში და ამ გარემოში. შემდეგ დაახლოებით წელიწადი დამჭირდა, რომ პურის ფორმა და სახე და სტრუქტურა ჰქონოდა. თავისი დახვეწილობით, თავისი გემოთი, რადგან ეს ცოცხალი საფუარით მომზადებული პური არ არის ჩვეულებრივად ხელოვნური საფუარით გაფუებული, რომელიც მინიმალურ დროში ფუვდება. ამ პურს სჭირდება რაღაც თავისი სპეციფიკა, თავისი დროები, ჯერ თვითონ საფუარი უნდა გამოვიდეს, გაფუვდეს, მერე უკვე ცომი უნდა მომზადდეს და რაღაც გარკვეულ პერიოდებს და ეტაპებს გადის ცომი უკვე თვითონ პურის სახის მიღებამდე. ეს პურის ცხობა რო ცოტა ესე უკვე გავხდით უფრო ფართოდ ცნობილები, ესე რომ ვთქვათ. მე აღმოჩნდა ისეთი ადამიანების გარემოში, ალბათ უფრო სწორ დროს, სწორ ადგილას რო ხვდებიან ადამიანები, ეს ცოტა ის ფრაზა მართალია, მაგრამ გავიცანი ადამიანები, რომლებიც უფრო ფართოდ იყვნენ პროექტებთან ჩართულები, უფრო ფართოდ იცოდნენ და იციან ბევრი რამე. მე ფაქტიურად ცარიელი ხელებით დავიწყე, სტიმულის მქონდა, რაღაცა ენთუზიაზმი მქონდა. შემდეგ მომიწია დავინტერესდი უფრო ღრმად და უკვე დამჭირდა იქ რაღაცეები, რაც მჭირდებოდა ერთჯერ პირველადაც ამ მუშაობისთვის. დავწერე პროექტი, მივიღე პროექტით 5000 ლარიანი ტექნიკური მხარდაჭერა, ანუ გაეროს პროექტი იყო ერთ-ერთი. და ეს რაღაცნაირად აი დღე ხვდები, აი თუნდაც თქვენთანაც რომ მოხვდი. ხვდები რომ ნამდვილად სწორ და ქართულ საქმეს ვაკეთებ. ხვდები რომ აუცილებელია ამ საქმის გაგრძელება, განვითარება. და ძალიან საკმაოდ ისეთი გეგმები მაქვს რა. იმედია რომ ყველაფერი ისე იქნება როგორც მე მაქვს დასახული. ხო, გეგმებზე ცოტა მოგვიანებით გითხავთ, მაგრამ აი რეალურად მოდი ახლა კიდევ ერთხელ გავყვეთ, ხო, ბაგურ. ფქვილზე მინდა ვკითხო, იმიტომ რომ მე მეგონა თვითონ თესავდნენ კიდევაც და ხორბალი მოყავდათ, აღმოჩნდა რომ არა. საიდან ღიდულობთ და როგორ? ფქვილის შეძენას ვახდენთ ბიომეურნესგან, ელკანას წევრი არის ბატონი ანზორ მაისურაძე, მას ქართლში მოყავს ეს ხორბალი და მისი მეშვეობით და მისი დახმარებით მოკლედ ვიღებთ ამ ხორბლის ფქვილს. კი ბატონო. და აი სანდრო, ეს არის გზა, სადაც ქართული პურის წარმოება უნდა განვითარდეს რა. აი გზა მიმართულება პირდაპირი, იმიტომ რომ ის ფქვილი, რაც ჩვენ შემოგვაქვს საზღვარეთიდან, კიდაც რუსეთიდან, ეს არის მთლიანად ჰიბრიდული ჯიში, ეს არის ხორბლისა და ბრინჯის შერწყმით მიღებული, რომელიც არის იგივე თქვათ დიაბეტიკებისთვის მიუღებელი, ეს იწვევს პირიქით დიაბეტისკენ მიდრეკილებას ადამიანის დროთა განმავლობაში და დიაბეტიკად გარდაქმნას, იმიტომ არის მსოფლიოში აფეთქება დიაბეტური დაავადებების, რომ ამის ერთ-ერთი მთავარი მონაწილე არის ის თანამედროვე ფქვილი, რასაც კაცობრიობა მოიხმარს და ჩვენი ქართული დოლი, რომელსაც ჩვენი ხალხისტუმარი ხმარობს, ის არის უჯანსაღესი, პირიქით საერთოდ არ იწვევს თქვათ ინსულინის მატებას ორგანიზმში, ის არის საოცრად ყუათიანი, თუ თქვათ ჩვენ შეგვიძლია 9 კილო პური ჭამო, რომელსაც არა აქვს. სახელიც ესე წამოვიდა მაწიერი.
კი ბატონო და ის არის ის ერთი ნაჭერი, ორი ნაჭერი აბსოლუტურად დამაკმაყოფილია ადამიანისთვის მისცეს ყველა ფერმენტი, ყველა ვიტამინი რაც არის პურში. ნამდვილად. და ჩვენ ვჭამთ ბოდიში და ნაგავს და აგერ გვაქვს ოქრო, რომელსაც არ ვიყენებთ რა. ჩვენც ახლა აი მეც ხო გითხარით, ანუ ცოტა ისე გვიან გავიგე ამ ქვილის და ხორბლის არსებობის შესახებ და აი პირველი მახსოვს აი ჯერ სურნელი აქვს ისეთი აი ცხობის დროსაც და აი გაგრილების პროცესში ძალიან სურნელოვანი არის, ძალიან უყიერი არის. საინტერესო არის თვითონ მასთან ურთიერთობაც, იმდენ ცოცხალი ურთიერთობა გაქვს, რომ ჩემთვის მართლა ძალიან დიდი სიამოვნების მომტანი არის და ზუსტად ვიცი, რომ აი ისეთი სიყვარულით ამაქვს შექმნილი ეს პროდუქტი, რომ ყველა ადამიანი, ვინც იღებს, აი სწორ, ანუ ვიცი როგორ და რა პროდუქტს ვაძლევ, მოკლედ რა. და ესე რა ვქნა, მაინტერესებს კიდე თუ იყო მცდელობა, თქვათ, თბილისში დედაქალაქში გაყიდოს. დედაქალაქში ვიყავით ბაზარი ორბელიანზე, რაღაც გარკვეული პერიოდი, კიდე პატარა ჯიხური იყო საბურთალოზე, მაგრამ რაღაც აქტიური გაყიდვები ვერ მოხერხდა და ამიტომ შევწყვეტეთ. და უფრო მეტად იქვე ადგილობრივად. იმიტომ რომ იქ იცნობენ, იქ იციან უკვე ამის ღირებულება, თბილისში რეკლამირება ცოტა ძვირია და სხვა რაღაცაა და მასშტაბიც სხვა რაღაცაა თბილისში, საერთოდ სხვა მასშტაბია. და არა თქვენი მომავალი აქეთკენ არის, განვითარებისკენ, გაზრდისკენ და იქამდეა, საერთოდ სახელმწიფო უნდა მიიტანოს ეს თემა მოსახლეობამდე და სახელმწიფო, აი ამ ეს არის სახელმწიფოს საქმე, დათესვა კი არა ხორბლის, არც დაფქვა, არც ცხობა, არამედ იმ ენდემური ჯიშის, ენდემური ფქვილის რეკლამირება, მისი პრიორიტეტის დანერგვა ქვეყანაში და მოსახლეობამდე მიიტანა იმისა, რომ თქვენარი ადამიანები უნდა გაიზარდონ და განვითარდნენ და აქედან მე მოთხოვნაც გაჩნდება იმ ხორბალზე, დათესვაც მოხდება და ყველაფერი ეს ჯაჭვით არის ერთმანეთზე გადაკიდებული. დღემდე მოვედი ესეთი ჯაჭვური რეაქციებით. არის რაღაც ისეთი რაღაცები, რაც აი ჩემს სფეროში და ჩემს მოღვაწეობაში, აი რომელიც მაძლევს იმის ნამდვილად კიდევ გავიმეორებ იგივეს, რომ ნამდვილად სწორ საქმეს ვაკეთებ და არის დახმარების ანუ მეხმარება კიდევაც ახლა გუშინაც ახსენე ბატონმა გურამმა, ხარ ეს რეკლამა არ მინდა გავაკეთო, მაგრამ არიმჯისთან მქონდა რაღაც ისეთი საქმიანი ურთიერთობა, რომელიც ნამდვილად ჩემთვის ახლა ანუ არ ველოდი ისეთი წინადადებით შემოვიდა არიმჯის. გააჟღერით, არ არის პრობლემა, შეგვიძლია რომ გავაჟღეროთ. ეს ისეთი საქმეა, რომ აქ მეგონი შეგვიძლია ვილაპარაკოთ. რა თქმა უნდა, ვეცადე, რომ ანუ წინა წელს, პირველივე წელს, როცა პურის ცხობაც დავიწყე, ცოცხალ საფუარზე გამეკეთებინა პასკები ნატურალურ კარაქზე და ოჯახის რძეზე. და ეს უკვე ამ წლის აღდგომა ხარუცა იყო აღდგომა, რაღაცა ისე დავარეკლამე ამ Facebook გვერდით, მოკლედ ჯერჯერობით მეტი სხვა ისეთი რესურსი არ გამოჩნია და თვითონ დამიკავშირდნენ და მქონდათ ესეთი საკმაოდ დიდი შეკვეთა მივიღე მათგან, რომელიც ჩემთვის მართლაც თითქმის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო იმ წუთას ჩემი საქმიანობისთვის. აი ეს რაღაცნაირად გვიცნობს უკვე რაიონი, თითქმის მაინც ხდება ყოველდღიურად ინფორმაციის განახლება და მიწოდება, იმიტომ რომ მაინც რთული ადამიანებს ისეთ ყოფაში უწევთ ცხოვრება, შეიძლება ვერ აყვნენ ასე Facebook-ის ფეხის ხმას და ყოველდღიურად ვახდენთ რეკლამირებას და იმედი მაქვს, რომ უფრო გავძლიერდებით და გავიზრდებით. მოდი ერთ პატარა кейს მოგიყვებით, ამბავს ქართულად რო ვთქვათ. ამერიკაში იყო ერთი მოხუცი ზანგი კაცი, რომელიც აწყობდა საოცარ ნამცხროს პატარა სახლში. და ებადეჟებოდა კვირაობით თავის თანამშრომლებს, მეგობრებს და მათ შეთავაზეს, რომ რატომ არ ყიდი ამას და ერთ-ერთ მოთხოვ ჩემი მეგობარს აქ სადაც კორნერ შოპი აქ რაღაც ბისკვიტების და მოდი შეგატაინებო და მიიტანა 100 ცალიას ნამცხვარი, მეორე დღეს 300 შეუკვეთეს, მე 500 შეუკვეთეს, სასწაულად გაფრინდა და დღეს ეს არის ერთ-ერთი უცნობილესი ბრენდი ამერიკაში ნამცხრების, რომელიც მოდებულია და არის ტრანსნაციონალურ ბრენდად გადაიქცა. ესე იწყება ბიზნესი, ესე ვითარდება, მთავარი აი მას ჩაავლო ხელი და აი ეს არ გამოგრჩეს, აი ეს გადამტეხი მომენტი არ გამოგრჩეს ბიზნესში ადამიანს და შენი შანსი არ დაკარგო. და გისურვებთ აი გამოიყენოთ ეს შანსი და აი რა ვიცი. მთელი გულით ჩვენს მასაშვილს ადგილზეც გესტუმრებით, ადგილზეც დავაგებოვნებთ ამ არაჩვეულებრივ პროდუქტს და ნუ კიდევ ერთხელ ვიზახდეთ, ჩვენ ძალიან ხშირად ვლაპარაკობთ ამ თემაზე, ბაგურ და აქ თუ არ მოხდა რაღაცნაირად ყინულის გალღობა, იგივე მთავრობამაც, კერძო სექტორმაც RMG ახსენეთ და ნუ არ მოვერიდებით რა თქმა უნდა ნებისმიერ ეს ინიციატივის გაჟღერებას, რომელიც ადგილობრივი მეწარმეობის სტიმულირებისკენ არის ორიენტირებული და ამიტომაც ჯამში მე მგონია რომ ეს უნდა იყოს გადამდები. ჩვენ ყველამ ერთად ვიმუშაოთ იმაზე, რომ ადგილობრივი წარმოება მაქსიმალურად დავასტიმულიროთ, ხო? და აქედან გამომდინარე
ჩვენთვის ჩვენი რატომ არა არენჯის თქვა საკვებ ობიექტებში თქვენი პური მათ იგივე და აი მეტი და მეტი ისე ჩაეღიმა მე მგონი მაგაზე მიდის ლაპარაკი ბევრად განსხვავდება აი ღირებულებით ჩვეულებრივი პურისაგან დაახლოებით კი ორჯერ მეტი ანუ ჩვეულებრივი ხელოვნური საფუარით ხა წეგანაც ახსენე ანუ იმ ხელაში რომ არის ამ თითო პურში ჩადებული და იმ ხელაში რომ ესჭირდება რომ პურამდე მივიდეს რომ სწორად გამიგეთ ახლა რაღაცა ისე ჩვეულებრივი პურის ესეც გერმანიაში ბიოპური რაღაც 8 евро კილოგრამი გამიგია ხო სხვათა შორის შემდეგ კვირაში ჩვენ გვექნება დისკუსია თემურ მაისურაძესთან ერთად ანტიდემპინგურ ღონისძიებებზე და პირდაპირ პროპორციულად ჯდება ეს თემა ამ ყველა. რატომ უნდა გავზურდეთ როგორც ქვეყანა აი ესეთი მეწარმეები რომ ფეხზე დადგენ და 8 евро იღირება პური ის სამსახურში კი აღარ წავა. მის სამსახური მისი ბიზნესი იქნება და მის განვითარებაზე იფიქრება. კი, აბსოლუტურად ეთანხმება. მოგლეთ მიზნად დასახული და იმედია ღვთისმშეწევნით ყველაფერი ის იქნება როგორც წარმომიდგენია და როგორც ყოველ დღე ისე უცაბედად და სპონტანურად ხდება თუნდაც თქვენთან შეხვედრა. ხა ჩვენთვის ძალიან დიდი მოვლენა არის და ვიმედოვნებ რომ ჩემი საქმეც იმდენად სწორია რომ ხელი შემეწყობა ყველა მხრიდან. წარმატებებს გისურვებთ. გესტუმრებით ახლო მომავალში ძალიან უკვე ლოკაციაზე კონკრეტულად. დიდი მადლობა. და მოკლედ გისურვებთ კიდევ ერთხელ ძალიან ბევრ წარმატებას. ჩვენ გულშემატკივრად ჩაგთვალეთ, გულსაგნებავთ, რაზნებავთ ყველაფერს. მადლობა მითხრა გადაგიხადოთ გულწრფელად თქვენს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩემი საქმის განვითარებაში პატარა წვლილიც კი შეიტანა, აი დაწყებული პატარა ადამიანიდან დამთავრებული დიდ ადამიანამდე. იმიტომ რომ როცა გავდივართ ფესტივალებზე, ხვდები ისეთ ოჯახებს, სადაც მშობლების შვილებს ასინჯებენ პირველად ამ პურს და ეკითხებიან, მოგწონს და ეს ჩემთვის იმდენად პასუხისმგებლობას გრძნობდა, როცა ბავშვი ამბობს, რომ კი ეს ძალიან გემრიელია, აი მაშინ ვარ ყველაზე ბედნიერი, იმიტომ რომ აი კიდევ ერთხელ ხვდები, რომ ყველაზე სწორი არის ჯანსაღი ცხოვრება და ჩვენი მომავლის ჯანსაღად გაზრდა და აზროვნება. აი ძალიან მიხარია, იმიტომ არა რომ მე ამ სფეროში ვარ და აი ამ საქმეს წამოვეკიდე, მაგრამ აი ეს პატარა ბავშვებიც კი ჩემთვის ძალიან დიდი სტიმულის მომცემები არიან. მოდი ერთ რამეს გეტყვით რა. აი თუ ყველა ქართველი თქვენერი მენტალობას იქნება, ჩვენი ქვეყანა იქნება ძალიან ბედნიერი. დიდი მადლობა ამ დიდი მადლობა მეგობრებო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბაკურ საინტერესო პასაჟებისთვის, წარმატებები ძალიან ბევრი თქვენ და ვიულეთ კიდევ ერთხელ გვერდით, გავიმეორებ ბაკურის პასაჟს. ხო, მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო ბლოგი გამოგვივიდა. განვაგრძობთ გამოშვებას. ახლა უკვე პირდაპირ ეთერში გავა ქეიქოლისტი ხარი და სერგო ავსაჯანიშვილთან ერთად ძალიან საინტერესო ბლოგი გველის წინ. რუბრიკის წარმდგენია ქეიქოლი, პირველი 24 საათიანი აუთსორსინგული კონტაქტ ცენტრი საქართველოში. მივესალმები სერგო ავსაჯანიშვილს. გთხოვ სერგო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ შენი დროისთვის. მოკლედ ეს კვირა იქნება შენი ბენეფისის კვირა. იმიტომ რომ ხვალაც ხარ მე მგონი გადაცემაში წარმოდგენილი და ზეგაც ხარ წარმოდგენილი, ასე რომ დაეუწოდოთ ამ კვირას სერგო ავსაჯანიშვილის კვირეული, ბიზნეს კოლის კვირეული. სერგო, როგორ არის საქმეები პირველ რიგში და ვინ უპასუხებს დღეს შენ კითხვებს? შესანიშნავად არის საქმეები, სხვათა შორის უსმინე ძალიან ყურადღებით თქვენს წინა სტუმარს და მინდა ძალიან დიდი წარმატებები უსურვო. სხვათა შორის აი მე მინდა ცოდვა გამხელილი, ჯობსო ცოდვა ბჭყალებში რა თქმა უნდა, ჩვენი ყოველი ბრეინშტორმინგი, რომელიც ძალიან სისტემატიურად გვაქვს, ყოველდღიურად გვაქვს, ბაკურთან ერთად, მარიტასთან ერთად, ედიშერთან ერთად, შენთან ერთად, ცხადია, ილოსთან ერთად, ანუ რეალურად აი ესეთ თემები იგეგმება და მე უკვე ხდება მისი აღსრულება ეთერში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მეწარმეობისთვის ზოგადად. რაც შეეხება დღევანდელ დღეს და დღევანდელ ბიზნეს კოლს, ჩვენი სტუმარი არის დავით კენჭაძე, DK კაპიტალის გენერალური დირექტორი. დავით, გთხოვთ. გთხოვ, დავით. დიდი მადლობა შენი დროისთვის. ხო, რაც შეეხება კითხვები, იმდენად კითხვები არა, იქნება უფრო ალბათ რაღაც გაუზიარებთ ერთმანეთს გარკვეულ ალბათ აზრებს, ხო? და მინდა პრინციპში შევეხო ყველაზე ესეთ ტკივნეულ თემას, რაც დღეს არაერთხელ ზოგადად გაჟღერებულა ჩვენს ეთერშიც და სხვა ეთერებშიც, ხო? მაგრამ მინდა შევეხო ისევ და ისევ აი ამ პრობლემას ერთის მხრივ კომპანიების მხრიდან, ხო? და მეორეს მხრივ ადამიანების მხრიდან, რომელსაც სურთ დასაქმება და ანუ კომპანიები, რომელსაც სურთ რომ დაასაქმონ ადამიანები, მაგრამ უჭირთ ამაში, ხო? და პრინციპში შეიძლება შემასწორო, ხო? ეხლა 18%-იანი უმუშევრობის დონე გვაქვს, ხო? საქართველოში. არა, მეტი, ანუ აქ ძალიან ბუნდოვანია თემა, იმიტომ რომ 48% დაახლოებით მოსახლეობის თulis თავს თვით დასაქმებულად. ამიტომაც ზუსტი სტატისტიკის წარმოება აქ არის ძალიან რთული და მე მესმის სტატისტიკის ეროვნული სამსახურის, რომელმაც ვერადავერდადო ზუსტი რაპორტი ამ კუთხით. თუმცა გარემოებებიდან გამომდინარეობს ეს ყველაფერი. მაგრამ პროპორცია, მოდი ასე ვთქვათ, დათვლად უმუშევრობის ჭრილში არის სამწუხაროდ გაცილებით მაღალი.
კი ბატონო, და ეხლა რაც წავაწყდით ასე ვთქვათ ციფრებს, ეს იყო დაახლოებით 18% რა და არ არის პატარა მაჩვენებელი, მაგრამ ამავდროულად არის ძალიან კრიზისული მდგომარეობა კომპანიებში, რომელსაც სურთ დაქირავება ადამიანების, ხო? დავით, აი შენი ექსპერტული გამოცდილებით აზრით, ხო, აი რა არის ეს მთავარი ასე ვთქვათ პრობლემა, რას ვაწყდებით რეალურად და რა გამოწვევების წინაშე ვართ? მოდი ახლა მინდა რომ ვისაუბროთ ქართულ ბაზარზე, ზოგადად ეს არის გლობალური პრობლემა, ხო? მაგრამ მოდი აი დღევანდელი რეალობა რაღაც მიმოვიხილოთ საქართველოში რაც ხდება. აი, გამარჯობა კიდევ ერთხელ. ესე იგი, ორი პრობლემა არის. აქეთ მხარეს არის პროფესიონალიზმი, აქეთ მხარეს არის შრომის პირობები. უბრალოდ პირობები რა. ანუ აქ არის პირობების პრობლემა, აქ გვაქვს პროფესიონალიზმის პრობლემა. და ამიტომ ეს ორი მხარე, ესე ვთქვათ, ვერ ელაპარაკება ერთმანეთს. ვერ ახერხებენ, რომ რაღაც საერთო ენა მოძებნონ, იმიტომ რომ კომპანიებს უნდათ პროფესიონალი კადრები, კადრებს უნდათ კარგი პირობები. და დაახლოებით როგორ არის, იცი, აი, წარმოიდგინოთ რაღაც ბევრი ადამიანი არის აქეთ, ბევრი აქეთ და ვიღაცები ხვდებიან ეტაპობრივად ამას, ცვლიან პოზიციას, ანუ ვიღაცები თუ არის პროფესიონალები, ახლა ხვდებიან რომ უკვე დრო არის და შესაბამისად იწყებენ განვითარებას და კომპანიებიც ნელ-ნელა იღებენ გადაწყვეტილებას, რომ რაღაც გარკვეული შრომითი პირობები უნდა შეიცვალოს რა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში უბრალოდ ვერ ნახავენ შესაბამის ადამიანურ რესურსებს. ანუ ადამიანური რესურსი არის ის რესურსი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის რიგ ბიზნესებში, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანიც კი. გააჩნია რა ბიზნესში ხარ, ასე ვთქვათ, ხო? იქენ გამომდინარე ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი სფერო, სადაც ჭირდება უფრო მეტი ყურადღების, ანუ ნედლეულია რა, მით უმეტეს საქართველოში სერვისი არის ძალიან კარგად განვითარებული, ანუ ბევრი ბიზნესი გვაქვს სერვისის ინდუსტრიიდან, რაც ნიშნავს იმას, რომ საჭირო არის ადამიანური კაპიტალისთვის უფრო მეტი ყურადღების დათმობა. სულ ეს არის, ესე ვთქვათ რა, მარტივი არის, ანუ ძალიან ბევრჯერ მაგ ეგ ნათქვა, მაგრამ ყველგან ვიძახი მე მგონი მაგას. ხოშს ერთ-ერთ ეთერში ვისმინე რა და ან ზუსტად აი ამ სამუშაო პირობებზე სადაც იყო საუბარი, ხო, ანუ რას ეძებს ადამიანი დღეს, ხო, რას ეძებს დღეს ახალგაზრდა. კი, მაგრამ ამავდროულად არის რაღაც გარკვეული არ ვიცი, აი უნდა უყვარდეს, უნდა მოწონდეს და ასე შემდეგ, შენ კარგად თქვი რომ ეს არის ჰობი, ხო? რაღაც ანუ არის ჰობი და არის დასაქმება კომპანიაში, ხო? და რაღაცა გეგმების, KPI-ების თუნდაც ხო რაღაც შესრულება და ასე შემდეგ. ესეც საკითხს მინდა შევეხო რა, ანუ გარკვეულწილად ამ პრობლემებმა რაღაცა და თუნდაც ანუ იგივე პანდემიამ, ხო, რაღაც ითამაშა კატალიზატორის როლი იმაში, რომ განვითარდეს აუთსორსინგის ბაზარი. ხო, თუმცა ანუ აუთსორსინგის ბაზარიც არის, ასე ვთქვათ, ამ მდგომარეობაში, ვისაც უჭირს ხო გარკვეულწილად აყვანა პროფესიონალი ადამიანების. როგორ გონია, ანუ ეს აი დადებითი და უარყოფითები რო შევაფასოთ ამ მხრივ, ხო? ანუ აუთსორსინგი ერთის მხრივ იქნება, რომ აუთსორსინგი რაღაცა სასწაულად განვითარდება და ანუ ჩვენ მივიღებთ თუნდაც ეხლა ჩემი მოსაზრებაა და არ ვიცი, მე ამაში ძალიან ბევრ დადებითსაც ვხედავ, ხო? ამავდროულად შეიქმნება ძალიან ბევრი ესეთი დარგობრივი და პროფილური კომპანია, რომელსაც ეყოლება დაკომპლექტებული თავისი, ასე ვთქვათ, პროფესიონალი ადამიანებით, ხო, კომპანია და შესაბამისად, რაც საბოლოო ჯამში ეკონომიკაზეც მოახდენს გავლენას, ხო? ანუ ქვეყნის ეკონომიკაზე. შენი მოსაზრებით, ანუ აი რა არის ეს დადებითი და უარყოფითი მხარეები ამ შემთხვევაში, აი თუ აუთსორსინგს, აი მაქსიმალურად ეხლა ჩვენ კულტურა, როგორც ასეთი, ხო, აუთსორსინგი ეხლა ჩვენ მე თვითონ ვარ ამ დარგში და ხვდები, რომ ანუ ეს კულტურა არ იყო და აი ნელ-ნელა ეს კულტურა ძალიან ძიმედ მიდის რა. კი, ძალიან ძიმედ მიდის, იმიტომ რომ ანუ ხო ის თავი პრობლემა აქ საქართველოში არის განათლების პრობლემა. მათ შორის იმ ადამიანების განათლების, რომელსაც საკმაოდ მაღალი თანხები აქვთ, ეს თქო ანგარიზე და ბევრი ბიზნესი, ეგ არის პრობლემა. ანუ ალბათ რაღაც თაობები დაჭირდება მაგცვლილებას, მაგრამ მე მაინც დადებითად უყურებ ამას, იმიტომ რომ მგონია რომ აუთსორსინგი არის ძალიან კარგი საშუალება იმისათვის, რომ რეალურად ან ხარჯები შეიმცირო, ან გაზარდო ეფექტურობა რა. და მეორეს მხრივ ყავს ძალიან ბევრი კომპანია, რომელიც დარგში მოღვაწეობს და აუთსორსინგი არის ზოგადად ძალიან კარგი რაღაცა რა, უბრალოდ ძალიან რთულად აი მან ყველაზე მთავარი რა არის რა, რომ ქართული ბიზნესი არ არის მზად გაზომოს მუშაობის შედეგები. აუთსორსინგი თავისი იდეურად ნიშნავს რას, რომ მე თუ ვყიდულობ აუთსორსინგის მომსახურებას, იქ უნდა იყოს რაღაცა გაზომვის მექანიზმი, ეს არის მთავარი წერტილი, რითაც ჩვენ, ასე ვთქვათ, თანხმდებით თანამშრომლობაზე.
ქართულ ბიზნესს ხო, აი თანამშრომელსაც ვერ უკეთებს, იმიტომ ქართულ ბიზნესს ეგ უჭირს ამისი თქმა, რომ აი ეს არის შედეგი და ამითი გავზომოთ. არ უნდა გადაიხადოს ფული და ამან იმუშაოს და საქმე აკეთოს. აი ეგ არის მასიური მიდგომა და არასწორი არის რა. ანუ ის KPI არის აუთსორსინგსაც ჭირდება და ჩვეულებრივ თანამშრომელსაც ჭირდება. ამიტომ მთავარი ამოცანა ჩვენ ქართულ ბიზნესში არის ის, რომ შედეგებით უნდა შევძლოთ გაზომვა. მე შედეგების გაზომვას, როდესაც იწყებ, მე იღებ იმ გადაწყვეტილებას, რომ შეიძლება შენ არ გიღირს შენი თანამშრომელი, იმიტომ რომ აუთსორსი უფრო მაღალ შედეგს დაგიდებს. მაგრამ ეხლა ამას ვერ ზომავ, იმიტომ რომ არიცი რომ აუთსორსი ჯობია რაღაცა კონკრეტულ მომენტში თანამშრომელს, იმიტომ რომ ვერ ზომავ ამას. უბრალოდ კი არა, ვერ ზომავ კი არა, არ ზომავ. უბრალოდ არ ზომავ კი არა, უბრალოდ არიცი რატო უნდა გაზომო რა, ანუ ესე არის. მასიურად ესე არის რა და ამიტომ ეს არის პრობლემა და ამავდროულად გეტყვით რომ ეს არის მთავარი გამოწვევა ქართული ზოგადად ბიზნესის გინ სახელმწიფო სტრუქტურის რა ანუ KPI რაც არის ესე ვთქვათ რითაც უნდა გაიზომოს კონკრეტული ადამიანის საქმიანობა ან სტრუქტურის საქმიანობა ეგ არ გვაქვს რა ანუ ჩვენ უნდა გადავეწყოთ მთლიანად ამის მიხედვით იმიტომ რომ რეალურად როგორ შეხედო რაღაცა ცოტა ესე საშუალო ზომის კომპანიას რო შეხედო ხო სწორი მართვა როგორია იცი ზის დირექტორი აქ გახსნილი ეს თქოთ რაღაცა თავისი ლეპტოპი რომელიც აქ მიერთებული დიდ ეკრანზე და სადაც ონლაინ რეჟიმში უყურებს ყველა პარამეტრს რომელიც ხდება მის კომპანიაში აი ხა წარმოგიდგენთ აი ამ ეკრანზე რო იყოს ეს ყველაფერი და არის თანამშრომლების ჭრილში უყურებს პარამეტრებს რა რომ იმას როგორი შედეგი აქვს დღეს და ონლაინ რეჟიმში უყურებს როგორ ხდება ცვლილება მის კომპანიაში ანუ აი ეგ არის იდეა რა ანუ სწორი მართვა აი მართვის დანახვა თუ უნდა ხო კომპანიის ხელმძღვანელს აი ეს უნდა შექმნას აი ეს არის სისტემა მართვის ხო და იგივე ეხება სახელმწიფო სტრუქტურას აი ეხლა აი ეს წესით აი ესეთ ონლაინ ეკრანზე უნდა უყურებდეთ ქვეყანაში რა ხდება რა უყურებ სად როგორ რა ხო აი ყველგან არის ეს თქო ეგ გასაკეთებელი ანუ ეგ პრობლემა როგორც კი ჩვენ მოგვიგვარდება ხო მე უკვე აზე იწყებს ისი ფიქს რომ იქ რაღაც პარამეტრი რო არის რაღაცა 7 ხო როგორ გავზარდო ეს 7 10-მდე ხო აი მე უკვე იმაზე ფიქრობ რომ თანამშრომელსაც როცა აიყვან მიხვალ და ეუბნები რომ მე მაგ აქ 7 მიზანი 7 მაქვს ეხლა და მინდა კიდე ერთ თანამშრომელი რომელიც შეძლებს ამის რაღაც 10-ის გაკეთებას. და აბა შენ თუ შეგიძლია მოდი დამტკიცე 10-ის გაკეთება და მე მივიღოთ გადაწყვეტილება ჩვენ ვითანამშრომლობ თუ არა და მე ვიხდი ხელფას არა იმიტომ რომ შენ მოხვალ და იჯდები აქ არამედ იმაში რომ შენ აი ამ 10-ს დამიდებ აქ. ამიტომ მოდი შევთანხმდეთ რომ ფიქსირებული გექნება ეს 10-ზე თუ მიაღწევ გექნება რაღაცა მაგარი საბონუსო სისტემა. პირობიდან. ან მოგებაზე მიბმული, ან ასე შემდეგ, რა ბევრი ვარიანტია. ამას სჭირდება გარკვეული, ну, ცოდნა სჭირდება. მე აი პირობიდან რომ შევეხოთ მცირე ბიზნესს, ხო, რომელსაც შესაძლოა რომ ეს ანუ არც კონდეს ამის გამოცდილება, როგორ უნდა გააკეთოს ეს და პლუს ამას არ კონდეს თუნდაც იმის ინვესტიციის საშუალება, რომ ანუ ჩადოს თანხა რაღაც თუნდაც ამ ტექნოლოგიებში, ხო, ანუ CRM-დან ერგოს კომპანიაში. არ ჭირდება ტექნოლოგიები, ასე რომ არ ჭირდება ტექნოლოგიები, განათლება ჭირდება მაგას რა, მაგას ჭირდება მენეჯმენტის განათლება. რომელიც სხვათა შორის არსად არის სწავლება პრაქტიკულ თემაში რა. ანუ ისე სიმართლე არსად არის სწავლება რა, ზოგადად ვერ ისწავლი. ანუ შეიძლება რაღაცა წაიკითხო, მაგრამ ეს არის აი დაახლოებით როგორი რაღაცა რა, რომ შეიძლება ტენისის თამაში წესები ისწავლო, ნახო როგორი დარტყმები არის ეფექტური, უყურო ბევრ მაგარ ტენისის, მაგრამ შენ თუ არ დააღამე, ესე ვთქვათ, მოედანზე ვარჯიშით, ხო? შენგან შედეგი არ იქნება არანაირი რა. ანუ ზუსტად მაგაზე არის აქ საუბარი. ნახე, რომ იგივე არის მენეჯმენტი, შეიძლება რაღაცები წაიკითხე, ვიღაცებს მოусმინე, მაგრამ ბევრი უნდა იბარჯიშო, ბევრი დავალებები უნდა აკეთო და არა ეგრევე გაქამდე და პრაქტიკაში აკეთო რაღაცეები. ანუ ამას ჭირდება სწავლება. ახლა სადაც ჩემი გათვლით არის, მე ახლა მუშაობ მაგ პროგრამაზე, სადაც იქნება ეს თქოთ ეს თემა. სადაც პრაქტიკულ მენეჯმენტს ვასწავლი ადამიანებს და ჩემი გათვლით სადაც 1 წელი გჭირდება, 1 წელი გჭირდება, რომ შენ მიხვიდე იქამდე, რომ შეძლო დამოუკიდებლად ლოგიკური გადაწყვეტილებების მიღება რა. ანუ 1 წელი გჭირდება, წარმოიდგინე ხო და ეგ დრო უნდა დახარჯოს საკუთარი თავის განვითარებაში ადამიანმა. აბსოლუტურად არ გამოვა. აბსოლუტურად გეთანხმები. ო ნეგარი როგორიც აი მე მქონდა სხვა შორის ანუ ეს იდეა გავტესტე რა და ძალიან ბევრი ადამიანი ვერ აწყობს მენეჯერულ ლოგიკას. შეუძლია თქვას რომ მოდი ესე გავაკეთოთ და რატო რაღაცას გეტყვის მეორე რატოზე უკვე პასუხი აღარა აქვს რა. ამიტომ ძალიან ესეთი არის ურთულესი საკითხი არის, რომელსაც კიდევ ერთხელ ვიძახ, სხვანაირად ვერ ასწავლი თუ ძალიან ბევრი არავარჯიშე.
აბსოლუტურად გეთანხმები. ალბათ ის პრობლემაც არის, რომ ანუ განსაკუთრებით აი ახალ თაობაში ეს პრობლემა, რასაც ვაწყნებით, ეხლა თუნდაც ჩვენც ვაწყნებით, როცა იმიტომ რომ ეცა მარტო ერთ მხარეს მე პირად ვერ ვადანაშაულებ, ხო? აი კომპანიების მხარეს. ანუ არის მეორე პრობლემაც, ხო? ანუ კი, არის მეორე პრობლემა. და ანუ აი ეს მუდმივი ცვალებადობა, თუნდაც ანუ იმ პროფესიის, ხო? ანუ სხვა დარგებში გადასვლა, ხო? თან მით უმეტეს ძალიან მოკლე პერიოდში და ეს ყველაფერი თან მით უმეტეს არის ასახული ხოლმე სივში რა და ანუ სივში ხა პოტენციური დამსაქმებელი რო იყვანს ადამიანს ხო ანუ უყურებს რა პერიოდულობით თუნდაც ანუ იცვლიდა ამ სამსახურს ხო ხა და თუ ბოლო 1 წელიწადში აქვს გამოცვლილი პირობითად 7 სამუშაო ადგილი და აბსოლუტურად განსხვავებული დარგები ანუ ეს მეტყველებს იმაზე რომ ანუ უბრალოდ ვერ გადაწყვიტა ადამიანმა რა მიმართულებით უნდა იმუშაოს და ან რა მიმართულებაში უნდა რომ ასე ვთქვათ მიაღწიოს წარმატებას რო დაუბრუნდე დავით იმ საკითხს აი თავისუფლების საკითხს ხო პირობით აი ჩემი კომპანიის მაგალითებზე მინდა ვისაუბრო ხო ანუ არის აი ჩვენ ჯგუფში შემოვალი პირობითად 2 ეხლა რაზეც შემიძლია ვისაუბრო 2 კომპანია ანუ ერთი არის მარკეტინგის მიმართულებით მუშაობს და მეორე არის აუთსორსინგული კონტაქტ ცენტრი ხო ანუ sales partner group-ი და K-call-ი ნახე პანდემიამ რაღაც მომენტში ანუ ჩვენს დაგვაფიქრა ბევრ რამეზე და რეალურად მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ფაქტიურად მთელი მარკეტინგის გუნდი გადავიყვანეთ რემოუტზე ხო ანუ დისტანციურ სამუშაოზე ანუ ვნახეთ გავტესტეთ ანუ თუნდაც ეფექტიანობა როგორ გამოდის სამუშაო პროცესი და ანუ ეს ეკომფორტულად ადამიანებს და შესაბამისად ჩვენც ამაზე წავედით მაგრამ მეორეს მხრივ არის K-call-ი ანუ რომლის სამუშაო პროცესი და პოლიტიკა არ გვაძლევს ამის საშუალებას რომ ჩვენ დავაპორტიროთ ასე ვთქვათ ეს ჩვენ სამუშაო რეჟიმი და გავხადოთ რემოუტი აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა და ესეთი არის ძალიან ბევრი კომპანიაა ხო რომლის პოლიტიკაში ჯდება მხოლოდ ასე ვთქვათ სამუშაო ადგილიდან მუშაობა ხო ოფისიდან ასე ვთქვათ იმიტომ რომ აი ჩვენ შემთხვევაში იქ არის ძალიან ბევრი კონფიდენციალობა ხო ანუ ძალიან ბევრი დაცვა გვიყენი აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს კომპანია და თუნდაც აი ის რჩევა გაგვიზიარო ჩვენს ხო იცი რა არის ანუ მაგის პრაქტიკა არსებობს რა მაგის პრაქტიკა არის როდესაც დიასახლისები მუშაობენ ძალიან ჩვეულებრივად თავისი სახლი. ოღონდ ისე არა რა, რომ ეხა ერთ ზარს უპასუხე და მე წავედი რაღაც გავაკეთე, მე ისე მოვედი, არა. იქ არის ჩვეულებრივი სამუშაო საათები, ანუ ჩვენ სხვადასხვა კიდევ ერთი მთავარი პრობლემა არის ის, რომ სამუშაო საათებით არ ვზომავთ. ანუ ვზომავთ თვეს. ანუ ეგ არ არის სწორი. ანუ ბევრ რაღაცაზე გვაქვს დასაფიქრებელი, მათ შორის დასავლეთში ძალიან კარგად არის ეს ყველაფერი განვითარებული, იქ უყურებენ საათობრივ ანაზღაურებას და წლიურ შემოსავალს. ჩვენთან რატომღაც ყველა უყურებს თვის შემოსავალს, მაგრამ იმ თვის შიგნით ან წლის შიგნით ესე ვთქვათ, რამდენს ვმუშაობთ? ალბათ ეს სპეციფიკაზია, ჩემი აზრით. ხო, ნუ აი თქვენნაირ საქმიანობაში აბსოლუტურად არის შესაძლებელი, რომ საათობრივი ანაზღაურება იყოს, თუმცა სხვაგან არის და აი მარკეტინგში არის, იმიტომ რომ იქ უფრო მეტად სადაც ინტელექტუალური სამუშაო არის საჭირო, იქ საათობრივი ანაზღაურება საკმაოდ რთული არის ზოგადად რა. ამიტომ იქ ჯობია რომ იყოს შედეგებზე ორიენტირებული, ხოლო სხვაგან უნდა იყოს ასე ვთქვათ საათობრივი. ჩვენ გვაქვს რაღაც გარკვეული იდეები მაგასთან დაკავშირებით და ჩვენ დასაქმების პლატფორმაზე ვცდილობთ რომ რაღაცები განავითაროთ და გავაკეთოთ. აი ზუსტად ამაზე მინდოდა ახლა გამახვილება ყურადღება თქვენ ახალ დასაქმების პლატფორმაზე Motivation G-ზე, ხო? ხო, ოღონდ რომელიც იცვლება ახლა ძალიან. რომელიც იცვლება ძალიან მალე. ნუ ეჭვი არ მეპარება, ვიცი შენი რითმი ცხოვრების და ამიტომ დარწმუნებული ვარ, მალე შეიცვლება და მალე მიიღებს კიდევ უფრო ეფექტურ სახეს. თუმცა აი ძალიან საინტერესოა, ანუ არსებობს ახლა საქართველოში ძალიან ბევრი არ არის, მაგრამ რამოდენიმე პლატფორმა არსებობს დასაქმების, ხო? ნუ არის რომელიც ყველაზე ცნობილია, თუნდაც ხო, ანუ არის არ ვასახელებ ამას შეგნებულად. თუმცა აი განსხვავება ამ შემთხვევაში Motivation G-ს ამ პლატფორმებთან შედარებით რა არის და სამომავლოდ რა დევს ამაში რა ან დარწმუნებული ვარ რომ ამაში დევს კიდე ბევრი გეგმა რომელიც განხორციელებასაც გეგმა თუმცა აი რომ გაგვიჟღერო თუნდაც ექსკლუზიურად მე მგონი ეს არ გითხოს დროში ვარ შეზღუდულები და ზუსტად 3 წუთი გვჭება ძალიან კარგი საკმარისი ჩვენი მთავარი უპირატესობა რა არის რა რომ აქ ეს არ არის სისტემა რომელიც ასე ვთქვათ საიტი რომელიც არის იმისათვის რომ რაღაც ვაკანსიები განთავსდეს და შესაბამისად იქ შევიდეს ადამიანი რომელიც ეძებს ამას ანუ ჩვენ სხვანაირი მიდგომა გვაქვს რა ჩვენ ვეუბნებით კომპანიებს რომ განათავსეთ ვაკანსია და ჩვენი ასე ვთქვათ გამომწერების და ზოგადად ჩვენი სოციალური ქსელების დახმარებით მოგიძებნით შესაბამის ადამიანებს
როგორ მუშაობს ეს რა, რომ იქ არის სხვანაირად შედგენილი ვაკანსია, ანუ ჩვენი სტანდარტი არის და ამ სტანდარტს ერგება ესე ვთქვათ კომპანია, სხვა შორის ბევრს არ მაგრამ ვიღაცებს არ ვადასტურებთ ხოლმე და არ ვდებთ ყველა ვაკანსიას. როგორ იღებენ ამას მერე? არის, უხსნით რა, რატომაც არა რა და ძირითადად ანაზღაურების თემა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთადერთი სისტემა, სადაც სავალდებულოა ანაზღაურების ჩაწერა, მათ შორის ბონუსური, სადაც აი პლუს ბონუსი რო უწერიათ, ეგრე არ არის რა. ანუ რა უნდა იყოს ბონუსი, ეგეც წერია, ესე ვთქვათ ჩვენთან, ანუ სხვანაირად არის გაკეთებული, იმიტომ რომ ჩვენ ამას უყურებთ სისტემურად. მთავარი განსხვავება რა არის, რომ იმ საიტებზე ადამიანი შედის მაშინ, როდესაც ეძებს სამსახურს. და ჩვენ გვაქვს ურთიერთობა იმ ადამიანებთან, რომლებიც აი რაღაც გამწარებული არ ეძებს სამსახურს, იმიტომ რომ საიდანაც წამოვიდა და ასე შემდეგ. ანუ აბსოლუტურად სხვა სეგმენტი არის. ხვდები და ის სხვა საიტები ამ სეგმენტზე ვერ ხვდებიან. ანუ ფიზიკურად იქ უნდა შემოვიდეს ვიღაცა, რომელიც ეძებს ამას, ხო? და ჩვენთან ეს თქო ჩვენ ცნობადობა არ არის, ისეთი მაღალი რომ ვიღაცა ვინც ეძებს ეგრევე აქ შემოვიდეს, მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ ეს თქო pushing-ს ვაკეთებთ იმ ვაკანსიების, ჩვენ სხვადასხვა არხების, ანუ ეს იქნება არის სოციალური ქსელები, იქნება იქ Viber არხი არის, ანუ ბევრი სხვადასხვა შესაძლებლობა აქვს და ამას ვანვითარებთ, მაგრამ ეს არ არის ყველაზე მთავარი. სამომავლო ჩვენ ვაპირებთ, ანუ რეალურად ეხლა ვაკეთებთ ამის ცვლილებას რა. ეს გახდება დასაქმების კომპანია და საბოლოო ჯამში იქნება, ესე ვთქვათ, ფოკუსირებული იმაზე, რომ დაასაქმოს ადამიანები. ოღონდ მთავარი იდეას გეტყვით რა, რომ დასაქმება აი ნოლიდან არაფერი არ იცი. აქ იქნება შესაძლებლობა, რომ შენ პროფესიას დაეუფლო და თან ჩვენ შევძლებთ, რომ შენ დაგასაქმოთ რა. მთელი ჯაჭვი არის. ანუ სიმართლე რომ გითხრათ, ეს არ არის, ну, რა თქმა უნდა, ეხა კომერციული ელემენტი დღეს არ არის, მაგრამ ეხა იქნება, იმიტომ რომ სხვანაირად ვეღარ ვითარდებით, ანუ ჩვენი რესურსები რაც იყო ჩავდეთ, მაგრამ ну, აღარ გამოდის მეტი და ყველაზე მთავარი რა არის, იცით რომ ეს არ არის გაკეთებული იმისათვის, რომ ბიზნესი იყოს. ეს არის გაკეთებული მთავარი იდეა არის სხვა რაღაცა, დაეხმარო ადამიანებს, რომ მას ქონდეს კარგი ცხოვრების პირობები, შემოსავალი ქონდეს რა. აი ამას როცა უყურებ, ცოტა სხვაგან რო უყურებ, ხო, მე ბევრი საინტერესო იდეა გიჩნდება და ნუ ამაზე ვართ მოკლედ ფოკუსირებული თავიდან ბოლომდე. კი ბატონო, ჩაატია. კი, ძალიან დიდი მადლობა ამ ბიზნეს პროექტის და დათოსთან რა ვიცი მე მაკავშირებს ძალიან ბევრი წელი, მეგობრობა და ასე შემდეგ და თანამშრომლობა და ამიტომ რა ვიცი წარმატებებს გისურვებ, გიცნობ ძალიან კარგად და ვიცი რომ წარმატებული პროექტი გექნება. დიდი მადლობა მეგობრებო, საინტერესო დისკუსიისთვის. გადაცემა კაპიტალი უკვე ხვალამდე გემშვიდობებათ, მე წარმატებულ დღეს გისურვებთ. დროებით.